ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობისა, დილიდან ვცდილობთ კარგი ამბებით დავიწყოთ საქმიანების დღე. ვიყურებთ TV პირველზე და ეს საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძეა. პრინციპში თქვენს კარგ განწყობაზე ზრუნვა და პირველი ინფორმაციები მაინც ბიზნესზე და ეკონომიკაზე მაქსიმალურად პოზიტიური იყო, ნაწილია იმისა, რასაც ქვია ზრუნვა. თქვენი დღის წარმატებულ და მთლიანად მთელი დღის განმავლობაში რომ მაქსიმალურად წარმატებული შემოსავლიანი ძანდებოდეთ და იმედია ამაში გეხმარებათ ის ახალი ამბები, რომლითაც ჩვენ როგორც წესი საქმიან დილას ვხსნით. კარგი ამბები კი გაირკვა რომ ამ კვირაშიც გვაქვს და სულ რაღაც ერთი თვეა დარჩენილი, მაგალითად ფოთში ახალი საწარმოს ამოქმედებამდე, სადაც წინასწარი მონაცემებით 3000 ადამიანი უნდა დასაქმდეს. აჭარა ტექსტილის ხელმძღვანელის გია ლუმინაძის განმარტებით ამ ეტაპზე საწარმოში კადრების გადამზადება მიმდინარეობს, რის შემდეგაც ფაბრიკა შევა ექსპლუატაციაში. ბიზნეს მედია საქართველოს კითხვაზე, რატომ გადავადდა ქარხნის გახსნის თარიღი, პასუხად მივიღეთ, რომ პროცესები სხვადასხვა მიზეზით გაჭიანურდა. ამავე კითხვის პასუხად მეორე ნაწილი არ უნდა გაგიკვირდეთ ქართული რეალობისთვის, კარგად ნაცნობია. ქარხნის დროულად გახსნას ხელი სხვადასხვა ბიუროკრატიულმა პრობლემებმა შეუშალა. არა და ევროპაში ბოლო დროს მოხვედრილები შეამჩნევდით კიდეც რამდენიმე ცნობილი ბრენდის ლეიბელზე, მარკაზე ქართული წარწერები უკვე გამოჩნდა, ძირითადად ეს ძირითადად ეს მოხმარების და სარეცხის რეჟიმებთან დაკავშირებული ინსტრუქციებია და იქ არის აღნიშნული. რა არ გაგახარებს ადამიანს, თუნდაც ეს აჭარა ტექსტილის ორი სამკერვალო ფაბრიკიდან ერთ-ერთი შეკერილი მაისური იყოს და მის ნაკეთთან ქართული ამბაით გაკეთებული წარწერა იყოს, გარეცხეთ ხელით ან გამოიყენეთ მათეთრებელი. ახლა წარწერა წარმოიდგინეთ, რომ made in Georgia ან დამზადებულია საქართველოში. და ერთ თვეში ისეთი სპორტული ფეხსაცმლის ბრენდებზე უნდა გამოჩნდეს აღნიშნული, როგორიც არის Nike, Puma, New Balance. ერთი თვეც უნდა დაველოდოთ, ჩვენ ვამოწმებთ და ვამონიტორინგებთ ამ ამბავს და საინვესტიციო ღირებულები 15 მილიონიანი პროექტი პირველ თასმებს გაგვანაცვლებს ალბათ სადღაც დაახლოებით ერთ თვეში. მოკლედ, ახალი ფაბრიკის წარმოების შედეგი ექსპორტირებული ბოტასების რაოდენობასაც დავითვლით. მანამდე გურიაში, იმერეთში და საქართველოს სხვა რეგიონებში მიმდინარე საინვესტიციო ამ პროფილის პროექტებსაც მოვიკითხავთ. აქამდე მოდი იმპორტი დავითვალოთ, იმპორტს მივხედოთ, აქ მასშტაბებს და ზრდის ტემპებსაც არ უჩივით. გადავხედოთ დარგებს და ეკონომიკის იმ სექტორებს, რომლის წყალობითაც გვარიანად დიდი მოცულობის თანხები გაგვდის ყოველთვიურად ჩვენი ქვეყნიდან. აქ გარკვეული კანონზომიერებაც არის, კაცმა რომ თქვას, თუმცა ბევრი ნამდვილად გადასახედია. პირველ რიგში ჩვენი ექსპორტის სტრუქტურაში, რომელიც საოცარი პარამეტრებისგან არის შემდგარი, მაგრამ დღეს ჩვენ საუბრობთ იმპორტზე. თამაშასე 2017 წლის 9 თვის მანძილზე და 9 თვის განმავლობაში საქართველოში იმპორტმა 5 მილიარდ 600 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2016 წელთან შედარებით არის სულ 7.4%-ით მეტი. ამ პერიოდში საქართველოს მთავარი საიმპორტო საქონელი, ანუ მე ხა გავაკეთებ პროდუქტის ჩამონათვალს, რომელიც იმპორტირებასაც, ანუ შემოტანას ვაკეთებთ ჩვენ, რაც შესაბამისად საკმაოდ დიდი თანხები გვიждდება და ეს თანხებიც შევეცადეთ ჩვენ რომ თქვენთვის მაქსიმალურად მარტივად გადამოგვეცა. მოკლედ, ნომერ პირველი საქონელი საიმპორტო 8.7%-ით კვლავ ნავთობია და მიუხედავად იმისა, რომ გასულ წელთან შედარებით 1%-იანი კლებაა, მეორე ადგილზე მაინც ავტოიმპორტი გავიდა და მთლიანი იმპორტის 6% დაიკავა. მესამე ადგილზე სპილენძის მადნები 258 მილიონიანი მოცულობით დოლარშია საუბარი. ზრდა გასულ წელთან შედარებით იმპორტისა 34% იყო და მან მთლიან იმპორტში 4.6
პროცენტი დაიკავა. მედიკამენტებზე ქვეყანა, ანუ მისი კერძო სექტორი, მთელი ჯანდაცვის სექტორი 9 თვის განმავლობაში 246 მილიონი დოლარი დახარჯა და ზრდა წინა წელთან შედარებით 1%-ით მეტია, ხოლო წილი მთელ იმპორტში მედიკამენტებს 4.4% უკავია. მედიკამენტების ჯაბნის ბუნებრივ აირს, რაშიც ქვეყანამ 227 მილიონი დახარჯა და ზრდა წინა წელთან შედარებით 25%-იანია და წილი ბუნებრივ აირს 4% აქვს ჩვენს იმპორტში. მობილურები, ცხადია აქ სმარტფონებიც იგულისხმება და ჩართულია 9 თვის განმავლობაში 159 მილიონი, მოდი ზუსტად ვიტყვი უფრო. 159 მილიონი დოლარის მობილური ტელეფონები შემოვიტანეთ საქართველოში. ეს ზრდა წინა წელთან შედარებით არის 27% და საპატიო 2.6%-იანი ადგილი დაიკავა იმპორტში მობილური ტელეფონების ამბავმა. ამაზე კიდევ რამდენიმე წამში მაგარ სტატისტიკას მოგაწვით, დაგველოდეთ. ხორბალში დაიხარჯა 74 მილიონი დოლარი და ზრდა წინა წელთან შედარებით 19%-ია და ხორბალს 1.3% უკავია იმპორტის სტრუქტურაში. კომპიუტერები და სერვერები 61 მილიონი დოლარი დაიხარჯა და აქაც ზრდა მნიშვნელოვანია 36%-იანი მთელს იმპორტში. თამბაქოზე, სიგარეტებზე 59 მილიონი დოლარი და კლება 19%-იანი მიზეზების გასაგებია და სატვირთო მანქანები მე-10 პოზიციაზე 53 მილიონი დოლარი, ზრდა წინა წელთან შედარებით 7%-ია, ხოლო წილი მთელ იმპორტში 1%. სხვა დანარჩენ საქონელზე და აი აქ ძალიან დიდი ჩამონათვალია, რომლის წილი მთელ იმპორტში 65%-ია, მოდის 3 მილიარდ 600 მილიონი. თუმცა ეს არის ის ათეული, რომელიც იმპორტის ათეული, რომელიც ჩვენ ახლა შემოგთავაზეთ ჩვენს გრაფიკაზე, რომელიც 5-ეულით და მერე 10-ეულათაც გარდაიქმნა. ჯამში მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2017 წელს ერთის მხრივ შემომავალი სავალუტო ნაკადები, ექსპორტის, ტურიზმის და ფულადი გზავნილების და შესაბამისად ინვესტიციების ზრდაც მინიმალური, მაგრამ მაინც შეიმჩნევა, მეორეს მხრივ კი 7%-ით გაიზარდა გამავალი სავალუტო ნაკადების მოცულობა, ანუ იმპორტზეა საუბარი. მობილური ტელეფონები ვახსენე, იმპორტის შაშლას რაც შეეხება, იგივე საქსტატის მიხედვით საქართველოში მობილურ ტელეფონებში ყველაზე მოთხოვნადი ბრენდი Samsung-ია. მას მთლიანი მობილურების წილის 28.1% უკავია. Nokia, Microsoft-ი, ეს არის 25%-იანი წილი, აი ეგერ მშვენივრად არის გამოსახული გრაფიკაზე, რომელსაც ახლა ერთიანად გაჩვენებთ. ჩვენი ტექნიკური ჯგუფის დახმარებით, აბატონო. მას მოყვება მესამე ადგილზე, ნუ გაგიკვირდებათ Apple, რომელიც არის 9.2%-იანი წილით, Huawei 7.7%-ით, Lenovo, Quectel, TST, Sony Ericsson 2.4%-ით, LG და ათეულს კრავს HTC 1.5%. მოკლედ, სხვა ყველა დანარჩენი ფირმის მობილურებზე მოდის მოთხოვნამ დაახლოებით 13.6%-ი შეადგინა. წელს, აი ამ 9 თვეში, რაც საქსტატმა დადო ასე ვთქვათ მონაცემები, უკვე იმპორტირებულია 61 მილიონ 700,000 დოლარის ღირებულების კომპიუტერები, რაც წინა წელთან შედარებით 36.5%-ით მეტია. მოკლედ, ძალიან დიდად არ შეიცვლებოდა ახლა ეს გადანაწილება. ეს რომ არ გაგიზიაროთ, გამორიცხულია. რომელიმე ავიაკომპანიას ისეთივე აქცია რომ მოეწყო, როგორც ეს ესპანეთში ერთ-ერთ ბორტზე მოხდა და დატკბით ამ ვიდეოთი, ძალიან მაგარი ამბავია. Galaxy Note 7-ის, უკაცრავად 8-ის, მე მგონი. არც თუ ისე კარგი გამოცდილები, 7-ის ცუდი გამოცდილების შემდეგ Samsung-მა გადაწყვიტა თავისი ახალი Note 8-ის გამოჩენა უფრო გრანდიოზული და მასშტაბური გაეხადა და ამისთვის ავიაკომპანია Iberias, ფრანგული ავიაკომპანიის, მასთან ერთად დაგეგმა ძალიან ორიგინალური და რაც თავია დაუვიწყარი სარეკლამო კომპანია 23 ოქტომბერს IB514-ის 200 მგზავრს ფრენის დროს მოულოდნელი სურპრიზი მიუძღეს და უკლებლივ ყველა მათგანს 200 კაციანი სამგზავრო თვითმფრინავი ნახეთ უყურებთ Samsung-ისგან ბრენდის სულ ახალი სმარტფონები გადაეცათ საჩუქრად. ნახეთ რა ამბავია თვითმფრინავში. კომპანიამ აქ დარწმუნებული ვარ Apple-ის მომხმარებლებიც სავსეა ბორტი. გასული წლის შეცდომების ხმამაღლა და თამადმად ყუთზე განთავსებული სპეციალური
წარწერით აღიარეს, რომ a year ago we asked you to turn it off and we welcome you today on board. On board და ისე მე მგონი iPhone-ს მთლად კარგად არ უნდა ქონდეს არკვე ირკვევა რომ ჩინური ტექნოლოგიური კომპანია Huawei გაყიდული smartphone-ების რაოდენობით ამერიკულ გიგანტ Apple-ს უსწრებს. ამ შედეგით ჩინური კომპანია მსოფლიოს მასშტაბით გაყიდული smartphone-ების კუთხით დაწინაურდა და მეორე პოზიციაზე დაიმკვიდრა ადგილი. ამ მიმართულებით კომპანიას ამ შემთხვევაში Huawei მხოლოდ სამხრეთ კორეულ კომპანია Samsung-ს უსწრებს, რომელიც სიის ლიდერია. GSM Arena-ს ინფორმაციით Huawei-ს მიმდინარე წლის იანვრიდან სექტემბრის ჩათვლით 100 მილიონზე მეტი smartphone აქვს გაყიდული. რაც კომპანიის შარშანდელ მაჩვენებელს 19% დაჭარბობს. ეს კი მიანიშნებს, რომ კომპანიას შანსი აქვს ამ მიმართულებით 2016 წლის რეკორდული მაჩვენებელი, მაშინ იყო საუბარი თორსტები 140 მილიონზე მოხსნას და გადააჭარბოს. მოკლედ ეს სტატისტიკა აზრს თელიასონერას ვერ აცვლევინებს და კომპანია თუ გახსოვთ 2015 წელს ევრაზიის ბაზრის დატოვების სურვილით ბოლო ანგარიშიც კი არ გადადის. ევრაზიის ბაზარზე კომპანია ოპერირებს ყაზახეთში, აზერბაიჯანში, უზბეკეთში, ტაჯიკეთში, საქართველოში, მოლდოვასა და ნეპალში. კომპანია საკუთარ კვარტლურ ანგარიში განმარტავს, რომ აღნიშნულ ქვეყნებში ისტორიულად, პოლიტიკური, ეკონომიკური, სამართლებრივი და მარეგულირებელი სიტუაცია ნაკლებად პროგნოზირებადი იყო განვითარებულ ბაზრებთან შედარებით. მოკლედ, ბაზრიდან გასვლასთან დაკავშირებულ პრობლემურ საკითხად სახელდება ის ფაქტი, რომ პოტენციური მყიდველი ევრაზიის ბაზარზე ბევრი არაა, რადგან პროცესს ხელს უშლის მთავრობების მხრიდან პოტენციური ინტერვენციები, რეპუტაციასთან დაკავშირებული საკითხები და ის ფაქტი, რომ კომპანიის ოპერატორების ნაწილი თელიას სრულ მფლობელობაში არაა. ციტირებ, პოლიტიკური სიტუაცია აღნიშნულ ბაზარზე შესაძლოა გახდეს საკმაოდ არაპროგნოზირებადი, იმდენადაც რომ თელიასონერა იძულებული გახდეს დატოვოს ქვეყანა და კონკრეტული ოპერატორი რომელიმე ქვეყანაში შესაძლოა ადგილი ჰქონდეს მოულოდნელ და არაპროგნოზირებად ცვლილებებს საგადასახადო ან სამოქალაქო კანონმდებლობაში, სავალუტო შეზღუდვებს ან ადმინისტრაციულ საკითხებს შეუძლიათ ხელი შეუშალონ ამ კომპანიას მიიღოს დივიდენდი ან გაყიდოს საკუთარი ინვესტიცია. კიდევ ერთი რისკი უკავშირდება მოსაოდნელ შეზღუდვებს უცხოელების მხრიდან საკუთრების არსებობაზე ან სხვა ფორმალურ თუ არაფორმალურ შესაძლო ქმედებებს უცხოური მფლობელების მქონე სუბიექტების მიმართ. თელიასონერა აქვე აღნიშნავს, რომ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები ნეგატიურად მოქმედებს რუსულ რუბლზე და ქვეყნის ეკონომიკაზე, რამაც შესაძლოა ასევე გავლენა იქონიოს იმ ქვეყნებზე, რომლის ეკონომიკებიც რუსეთთან არის დაკავშირებული. აი ესეთ განმარტებას აკეთებენ კომპანიაში. თელიასონერა აღნიშნავს, რომ გადაწყვეტილება ევრაზიის ბაზრიდან დეინვესტირების შესახებ მიღებულია და პროცესი დაწყებულია. ტაჯიკეთის და ნეპალის ბაზარი კი კომპანიამ უკვე დატოვა. მოკლედ, პოლიტიკის გავლენა ბიზნესზე და ბიზნესის გავლენები პოლიტიკაზე ქართული რეალობისთვის სრულად ნაცნობი თემაა. მით უმეტეს თუ ეს მედიას და საარჩევნო პერიოდებს ეხება, ხო და დასკვნებისთვის კონკრეტულ ფაქტებს მივხედოთ, საქართველოს მთავრობისა და სხვადასხვა საბიუჯეტო ორგანიზაციების მიერ შეკვეთილი ვიდეორგოლების ეთერში გაშვებით წელს ყველაზე მეტი ფული ტელეკომპანია იმედმა გამოიმუშავა. ტელეკომპანიამ ბიუჯეტიდან 2,299,383 ლარი მიიღო, რაც მთლიანი საბიუჯეტო რეკლამების 52.6%-ია. ამის შესახებ მედიის განვითარების ფონდის მიერ გამოქვეყნებული კვლევებიდან ხდება ცნობილი. საინტერესოა, რომ იმედის მიერ ბიუჯეტიდან მიღებული თანხა 2016 წელთან შედარებით სამჯერ მეტია. 503,914 ლარით მეორე ადგილზე რუსთავი 2 იმყოფება, რაც საბიუჯეტო რეკლამების 10.8%-ია. იმის გათვალისწინებით, რომ იმედსა და რუსთავი 2-ს დაახლოებით მსგავსი რეიტინგი აქვს, ეს ნებავთ TVM არის დათვალეთ, ნებავთ კანტარით. თქვენი გემოვნებისთვის მოვინდია. აშკარაა, რომ სამთავრობო უწყობებს რეკლამები სავარაუდოდ პოლიტიკური მიზეზებიდან გამომდინარე, როგორც ამას იუწყება ეს კვლევა, იმედზე მიაბთო, არ არის ყველაფერი ეს იმ საინტერესო თემებიდან ჩვენ ჯერჯერობით არ ამოგვიწურავს ეს ყველაფერი, ეს დასკვნა და შემოსავლები, რომელიც მარეგულირებელი კომისიის ინფორმაციებზე დაყრდნობით მოამზადა MDF-მა, სწორედ წარმოგიდგინეთ სხვადასხვა ტელეკომპანიის პირველი 22,000-ით არის წარმოდგენილი ამ კვლევაში. მოკლედ ეს არ არის ყველაფერი.
რასაც დღეს საქმიანი დილა გთავაზობ, რომელიც თითქმის 11 საათამდე იმაუწყებლებს თქვენთვის. მორიგი ძალიან საინტერესო პროექტი მოგიმზადეთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ასევე იმ გუნდთან ერთად, რომლის ერთ-ერთი ხელმძღვანელი არის საქმიანი დილის მთავარი პროდიუსერი ეკა ბაშარული. ჩემთვის გამორჩეული ადამიანი და პარტნიორი, რომლის დაბადების დღე არის დღეს და მე მინდა რომ აი აგერ ტელეპირველის ეთერის საშუალებით მიულოცო მას, სადღაც ერთი სართულით ამაღლებულს ჩვენი სტუდიის თავზე, რომ ასე რუდუნებით იხწვის და ფუტკარევით შრომობს ჩვენს გვერდიგვერდ და რაც თავარია, ჩვენ ამაყივართ მასთან პარტნიორობით და ბედნიერები ეკა ბაშარულთან მეგობრობით. ეკას ბედნიერებას და წარმატებებს უსურვებ და ვიცოდეთ ეს სახელი და გვარი სწორედ მისი დამსახურებაა ძალიან ბევრ კიდე სხვა გუნდის წევრთან ერთად, რომ და თუ საქმიანი დილა იმსახურებს თქვენ სიმპათიებს და ყურადღებას. ეხლა კი ვნახოთ ჩვენი მორიგი ვიდეო ანონსი დღევანდელი გადაცემის. 26 ოქტომბრის დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ. ლორიან გონი, ორგანიზაციის People in Need-ის საქართველოს წარმომადგენლობის დირექტორი, მაია ბულაშვილი ყაზბეგის განვითარების ჯგუფის წევრი, ბიას მარკეტინგის ხელმძღვანელი თამარ ზამთარაძე განახლებული ანალიტიკით, ზაზა აბაშიძე ევროპული დედაქალაქების ეკონომიკური წონის შესახებ, დავით ჩიჯავაძე დამსაქმებელთა ასოციაციის შრომის უსაფრთხოების ცენტრის ILO სერტიფიცირებული ტრენერი, გიორგი მშვილდაძე თეგეტა მოტორსის გენერალური დირექტორის მოადგილე, ნიკა ქარდავას პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებლის და მმართველის სტუმარი, დიმიტრი მხეიძე, მშენებლობის ინსპექტირების აკრედიტებულ პირთა ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპირველზე. სემეკის წევრად შესაძლოა მხოლოდ ენერგოსექტორის წარმომადგენლები აერჩიონ. ამას ახალი კანონპროექტი ითვალისწინებს, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა რევაზ არველაძემ შეიმუშავა. იაპონიაში ქართულ კივზე მოთხოვნა იზრდება სოფლის მეურნეობის მინისტრმა იაპონური სავაჭრო კომპანიის აგრი პრეზიდენტთან და ქართული კივის მწარმოებელ კომპანიის ნერგეტას თანადამფუძნებელთან შეხვედრაზე იაპონიაში ქართული კივის ექსპორტის მზარდი ტენდენციის საკითხებიც განიხილა. ევროპარლამენტის შენგენის ზონაში შესვლის წესებს ამკაცრებს შესაბამისი გადაწყვეტილება ევროპარლამენტის წევრებმა გუშინ მიიღეს. და Silk Road გრუპი ბათუმში Silk Tower-ის პროექტს საქართველოს თანაინვესტირების ფონდთან ერთად განახორციელებს. კომპანიასა და ფონდს შორის სავალდებულო ძალის მქონე მემორანდუმი უკვე გაფორმდა და ეს არ არის ერთადერთი სიახლე, რომელსაც ბიზნეს მედია საქართველოს დღეს გთავაზობთ. ვინ თუ არა ანა ლაპიაშვილი მიერთდება ახლა, რომელიც დარწმუნებული ვარ ბუქს და ნაღარას შემოკრავს ეკა ბაშარულის დაბადების დღის მისალოსად. ანა, გისმენთ. დილა მშვიდობის, გიორგი, გილოცავ ეკას დაბადების დღეს და რა თქმა უნდა ეკასაც ვილოცავ ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც ნაცნობი არის ეს ადამიანი და არა მხოლოდ მეგობარი. შესაძლოა უბრალოდ ნაცნობი, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო ამბის გაგება შეიძლება მისგან და ძალიან ბევრი პოზიტივის მიღება. წარმატებებს უსურვებ ეკას, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად და არა მხოლოდ პრინციპში პირად ცხოვრებაში და იმ მიზნებში, რომელიც მას აქვს. ჩვენი ბიზნეს სიახლეები გვაქვს თქვენთვის მომზადებული და სულ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრს დეპუტატ რევაზ არველაძეს მიაჩნია, რომ ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მაღალი დამოუკიდებლობისათვის ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის შესახებ კანონში უნდა შევიდეს ნორმა, რომელიც სემეკის წევრად არჩევის კრიტერიუმებს კიდევ უფრო დახვეწს. ამ მიზნით მან პარლამენტში კანონპროექტიც წარადგინა. როგორც ამ დოკუმენტიდან ირკვევა, ნებისმიერი დარგის რეგულირება ყველაზე უკეთესად სწორედ ამ დარგის სპეციალისტებს გამოსტით. ანა, მე რაც
მოკლედ ამ კანონპროექტის მიხედვით CEMEC-ის წევრად შეიძლება არჩეულ იქნას უმაღლესი განათლების მქონე საქართველოს მოქალაქე, რომელსაც აქვს ამ კანონით დადგენილი ფუნქციების განხორციელებისთვის საკმარისი კვალიფიკაცია და შესაბამის სფეროში მუშაობის არანაკლებ აწლიანი გამოცდილება. რას ფიქრობ შენ? კვალიფიკაციის არსებობა მნიშვნელოვანია ნებისმიერ სფეროში და არა მხოლოდ კომუნიკაციებში. თუმცა დოკუმენტის ავტორს ამ შემთხვევაში მიაჩნია, რომ ეს განსაკუთრებული სფეროა და კომისიის ორი წევრი სავალდებულოა იყოს პროფესიით ენერგეტიკის სპეციალისტი. ეს გაზმომარაგების სპეციალისტი და ერთი წყალმომარაგების სპეციალისტი. ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის შესახებ კანონში შესეტანით ცვლილების პროექტში კი ასევე აღნიშნულია, რომ დასაშვებია იშვიათი გამონაკლისები. თუმცა რასახით ეს განმარტება არ არის. კანონპროექტის განხილვა მომავალი კვირის განმავლობაში იგეგმება. სავარაუდოდ ამ ყველაფრის განხილვის ვალდებულება და აუცილებლობა მას შემდეგ გაჩნდა პარლამენტში, როგორც მისი ავტორისაგან ვიგებთ, რაც კომისიის წევრები ახალი წარმომადგენლობით შეივსნენ დასახელდა მათ შორის პრეზიდენტის ყოფილი ეკონომიკური მრჩევლის მაია მელიქიძის CEMEC-ში გადასვლის საკითხიც და ის პრეტენზიები, რომელიც მის ამ სფეროში მუშაობის გამოცდილებას უკავშირდება. ქარის ქართლის ელექტროსადგური საფონდო ბირჟაზე სავარაუდოდ 1 წლის შემდეგ გავა. ამის შესახებ ბიზნეს მედია საქართველოს შეპს ქართლის ქარის ელექტროსადგურის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარემ განუცხადა. როგორც თორნიკე ყაზარაშვილი ამბობს, უკვე გამოვლენილია იურიდიული კომპანია, რომელიც ამ მიმართულებით საკითხებს მოაგვარებს. ტენდერში კომპანია BLC-მ გაიმარჯვა, რომელთანაც ხელშეკრულებას ხელი თვის ბოლომდე მოეწერება. ყაზარაშვილის განმარტებით პირველ რიგში უნდა მოხდეს რეორგანიზაცია და კომპანიის გადაკეთება შეპს-დან სააქციო საზოგადოებამდე. შემდეგი პროცესი უკვე ბროკერის შერჩევის სამუშაოები იქნება, რომელიც კონკრეტულად მოამზადებს, რა ტიპის აქციები უნდა გამოუშვეს კომპანიამ, რა ფასით და რა ნომინალით, ასევე სად უნდა გათავსდეს ისინი და ასე შემდეგ. მოკლედ, თორნიკე ყაზარაშვილის ინფორმაციით ამ პროცედურებს სავარაუდოდ ზაფხულის ბოლოს ან შემოდგომის დასაწყისში დაასრულებენ და ბირჟაზე გასასვლელადაც მზად იქნებიან. საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი კი შტატების მთავრობის განვითარების საფინანსო ინსტიტუტის უცხოეთის კერძო საინვესტიციო კორპორაციის მმართველ დირექტორს მცირე და საშუალო ბიზნესის ფინანსურ დარგში კენეთ ელჯენს შეხვდა. საპარტნიორო ფონდში გამართულ შეხვედრაზე, რომელსაც ფონდის მენეჯმენტი ესწრებოდა, მხარეებმა ფონდის და ოპიკის ერთობლივი პროექტების შესახებ ისაუბრეს და მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივები დასახეს. მათ მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვითვე შეხვედრაზე ასევე მხარეებმა შტატების განვითარების ბანკის მიერ წინანდალში 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო რადისონის ფინანსირების საკითხიც განიხილეს. დიკა კოტრდება. შეპს დიკას წარმომადგენელმა თბილისის საქალაქო სასამართლოს გადახდის უუნარობის შესახებ განცხადებით მიმართა, რომელმაც მოითხოვა გადახდის უუნარობის საქმის წარმოების დაწყება და გაკოტრება. სასამართლო განცხადებაში ნათქვამია, რომ რამდენიმე წელია კომპანიაში შექმნილია კრიზისული ვითარება, რაც გამოწვეულია ვაჭრობის მკვეთრი შემცირებით და 2014-17 წლებში ეროვნული ვალუტის დევალვაციით. დიკას მისამართით 2017 წლის 5 ოქტომბრის მდგომარეობით ვადა გასული დავალია შეადგენს 2.568.471 ლარს და 88 თეთრს. სოფლის მეურნეობის მინისტრმა კი იაპონური სავაჭრო კომპანიის აგრის პრეზიდენტთან ტეცუა საკამოტოსთან და ქართული კივის მწარმოებელი კომპანიის ნერგეტას თანადამფუძნებელთან, სხვათა შორის ჩვენს ხშირ სტუმართან კონსტანტინე ვეკუასთან ერთად იაპონიაში ქართული კივის ექსპორტის მზარდი ტენდენციის საკითხი განიხილა. მინისტრმა ვრცლად ისაუბრა საქართველოს აგრარული პოტენციალის შესახებ და განსაკუთრებული ყურადღება მეხილეობის სექტორის განვითარების შესაძლებლობებზე გაამახვილა. როგორც ლევან დავითაშვილმა აღნიშნა, იაპონიის ბაზარი საქართველოსთვის საინტერესოა და ქართული კივის იაპონურ ბაზარზე გამოჩენა ამავე დროს მნიშვნელოვანია. იაპონური სავაჭრო კომპანიის აგრის პრეზიდენტის განცხადებით, საქართველოში კივის კულტურის განვითარების საკმაოდ დიდი პოტენციალია, რადგან კლიმატური პირობები სრულად შეესაბამება საექსპორტო კივის კულტურის განვითარებას. ევროპარლამენტი კი შენგენის ზონაში შესვლის წესებს ამკაცრებს. გადაწყვეტილება ევროპარლამენტის წევრებმა გუშინ უკვე მიიღეს. შედეგად მესამე ქვეყნების მოქალაქეებს საზღვრის გადაკვეთამდე ავტორიზაციის გავლა მოუხდებათ. რეგისტრაცია მოხდება საერთო ელექტრონულ სისტემაში ETIAS-ში. მოგზაურს კი მოუწევს შეიყვანოს სახელი, სამოგზაურო დოკუმენტაცია, ბიომეტრიული პასპორტი, მოგზაურობის დრო და ადგილი. სისტემა ასევე ჩაიწერს მონაცემებს და ინფორმაციას უარის მიღების შემთხვევაშიც. ევრომიგრაციის სააგენტო აღნიშნავს, რომ სისტემაში დარეგისტრირება
რეგისტრირება არ ნიშნავს ვიზის აღებას, მისი შევსება ონლაინ არის შესაძლებელი და პასუხის მიღება 72 საათის განმავლობაში ხდება. ავტორიზაციის გადასახდელი თანხა დაახლოებით $14 ადგენს, ანუ 10 ევროს სავარაუდოდ. ახალი სისტემა ძალაში სრულად 2020 წლიდან უნდა შევიდეს. ევროკომისიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ასევე ნათქვამია, რომ ახალი სისტემა გააუმჯობესებს საზღვრის კონტროლის ხარისხს და ეფექტურობას. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი მარნეულში ახალი პოლიკლინიკური კლასტერის გახსნაზე აცხადებს. ჯანდაცვის სექტორში უმსხვილესი ჯგუფის ცნობით კლასტერი მოემსახურება 105,000 მოსახლის მქონე რეგიონს, აქვს ამბულატორიული მომსახურების ფართო სპექტრი და გათვლილი არის ყველა ასაკის პაციენტზე. ასევე კლინიკაში შესაძლებელია დიაგნოსტიკა, ასევე კლინიკური, ბიოქიმიური და სეროლოგიური ლაბორატორიული კვლევების ჩატარებაც. კომპანიამ M-კვადრატი უძრავი ქონება მთაწმინდის ნახანძრალი ფერდობის აღდგენისა და რეაბილიტაციის პროექტის განხილვაზე სამუშაო შეხვედრა გამართა. ამ ღონისძიების ფარგლებში მრგვალი მაგიდის ფორმატით წარიმართა მუშაობა, სადაც გარემოსდაცვით ორგანიზაციებთან ერთად მერიის გამწვანების სამსახური იყო წარმოდგენილი, ასევე განიხილეს საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღის მიერ მომზადებული სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველადი გეგმა, ტექნიკური პირობები და მონიტორინგის პრინციპები. მთაწმინდის ნახანძრალი ტერიტორიის აღდგენის და სარეაბილიტაციო სამუშაოების განსაზღვრულ ტექნიკურ დავალებაში გათვალისწინებული იქნება ასევე სამუშაო შეხვედრაზე განხილული ყველა რეგულაცია. ამერიკული კომპანია Nike წარმოების მეთოდების ძირითადი ცვლილებების პროცესშია. პროექტის წარმოების დასაჩქარებლად და ხარჯების შესამცირებლად კომპანია უმსხვილესი ავტომატიზაციის სპეციალისტებთან თანამშრომლობს. ეს ინფორმაცია Financial Times-მა გაავრცელა და აღნიშნა, რომ ასეთი ოპტიმიზაცია Nike-ის შემოსავლებს გაზრდის, თუმცა კომპანიის ათასობით თანამშრომელი აზიურ თუ სხვა ქვეყნებიდან უსამსახუროდ დარჩებიან, რაც თავის მხრივ გავლენას კომპანიის რეპუტაციაზე იქონიებს. საუდის არაბეთის პრინცმა მუჰამედ ბინ სალმანმა კი განაცხადა, რომ წითელი ზღვის სანაპიროზე ახალი ქალაქის მშენებლობა იგეგმება, რომლის ცხოვრების სტილიც დღევანდელი სამეფოსაგან სრულიად განსხვავებული იქნება. პრინცი ამბობს, რომ ეს იქნება თანამედროვე ცივილიზებული ქალაქი, რომელიც საბოლოო წერტილს დაუსვამს ისეთ დისკრიმინაციულ ფაქტებს, როგორიც არის მაგალითად მართვის მოწმობის ქონის უფლების ჩამორთმევა ქალებისათვის. არსებული ინფორმაციით ახალ ქალაქს ნეომი დაერქმევა და საუდის არაბეთისგან დამოუკიდებლად იარსებებს. Bloomberg-ი აღნიშნავს, რომ ქალაქის ღირებულება $500 მილიარდ ადგენს და მას საუდის არაბეთის მთავრობა და საინვესტიციო ფონდი დააფინანსებენ ადგილობრივ და საერთაშორისო ბიზნესმენებთან ერთად. ახლა კი დრო არის, რომ გადავხედოთ რა ხდება საქართველოში სავალუტო ბაზარზე, მით უმეტეს, რომ თემა აშკარად ძალიან აქტუალურია. ამ ყველაფერს გიორგი გაგვაცნობს. $25 ოქტომბრის ვაჭრობის შედეგად კი დოლარი გამყარებულია და ფასი $2.53 ადგენს. ცვლილებამ გუშინდელისგან განსხვავებით ერთ-ერთს გადააჭარბა, გამყარებულია ევროც და იგი $2.98 აღწევს, აქ სხვაობა თითქმის 2 თეთრიანი გახდათ. თურქული ლირა კვლავ 67 თეთრის ფარგლებშია, ფუნტ სტერლინგის შესაძენად კი 3 ლარი და 35 თეთრი დაგჭირდებათ. მოკლედ ეროვნული ვალუტის მხრიდან გამოვლენილი სისუსტეების თუ დოლარის გამყარების განმარტებების აუცილებლობა დგება სავარაუდოდ მედიითაც. საკანონმდებლო ორგანოში მმართველი გუნდის წევრებმა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელებისგან მოითხოვეს კითხვებზე პასუხის გაცემა. კობა გვენეტაძემ გუშინ მართალია თქვა, რომ ამ თემაზე კომენტარს არ გააკეთებდა, მაგრამ შემდეგ ჟურნალისტების კითხვებზე რეპლიკებს საკმაოდ საინტერესო ინფორმაციები მოაყოლა. ბოლო დღეებში დოლარის მიმართ ლარის კურსის ვარდნაზე Liberty ბანკის გასხვისებას გავლენა არ მოუხდენია. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამ თემას გამორიცხავს.
ოთხშაბათის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ მედიისთვის გამართულ პრესკონფერენციაზე ეროვნულმა ბანკირმა ლარის ვარდნის კომენტირებაც მოუწია, ცხადია, მაგრამ მან თქვა, რომ ეროვნული ბანკის მთავარი ფუნქცია სტაბილური და დაბალი ფასების შენარჩუნებაა, რომ ლარს აქვს თავისუფალი მცურავი კურსი და მცირე რყევები გაუფასურების ან გამყარების მიმართულებით, ცხადია, არ გამოირიცხება. ზოგადად, რადგანაც ისევ და ისევ უბრუნდებით ამ თემას, მინდა მოგახსენოთ, რომ თუ დღევანდელ სიტუაციას შევხედავთ, ფუნდამენტური ფაქტორები ნამდვილად გამოჯობესებულია. ექსპორტი ძალიან კარგად იზრდება, მოგეხსენება დაახლოებით 29% იყო 8 თვეში ზრდა, ასევე იზრდება გადმორიცხვებით, თუმცა როგორც აღვნიშნე, შოკამდელ დონესთვის კიდევ არ მიუღწევია ამას, ასევე იზრდება შემოსავლები ტურიზმიდან, მაგრამ არსებობს სხვა ფაქტორებიც, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომელსაც და ერთ-ერთი მათგანი აქედან არის მოლოდინები. ისევ და ისევ მე ზოგადად მოგაწოდეთ ინფორმაცია, რომ კურსთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ფუნდამენტური ფაქტორი მოქმედებს. თუმცა მოკლევადიან კევებთან დაკავშირებით რაიმე კომენტარის გაკეთება შეუძლებელია. ბატონმა გვენეტაძემ ასევე აღნიშნა, რომ ეროვნულ ვალუტაზე მოქმედი ფუნდამენტური ფაქტორები გაუმჯობესებულია, მოისმინეთ კიდეც ეს ამბავი. იზრდება ექსპორტი, ფულადი გზავნილების სულ, შემოსავლები ტურიზმიდან, თუმცა არის სხვა ფაქტორებიც, მათ შორის მოლოდინებიც. აღნიშნე კიდეც, რომ ლიბერტის გაყიდვასთან დაკავშირებით მთავარი ბანკირი ამბობს, რომ TBC-ის მიერ რესპუბლიკა ბანკის 315 მილიონად შესყიდვისგან განსხვავებით ამ გარიგებას არანაირი გავლენა არ ქონია ეროვნულ ვალუტაზე, რადგან ტრანზაქცია ახალ და ძველ მფლობელებს შორის საქართველოს ფარგლებს გარეთ განხორციელდა. საკმაოდ ვრცელი იყო გუშინდელი პრესკონფერენცია მონეტარული პოლიტიკის შემდეგ და მოდით ცოტა ინფორმაციას სხვა მიმართულებითაც მივაწვით მაყურებელს. ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გუშინდელი ხდომის შემდეგ რეფინანსირების განაკვეთი აღმოჩნდა, რომ უცვლელი დატოვა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მომხმარებლებს სესხებზე 100% განაკვეთი საერთოდ არ შეეცვლებათ. საზოგადოება და ბანკებმა ცვლად წარმოადგინა 100% განაკვეთზე მიბმული სესხების მიმოხილვა 2017 წლის 1 ოქტომბრის მდგომარეობით. ცვლად 100% განაკვეთზე ამ დროისათვის მიბმული არის 31523 სესხი. მათი აბსოლუტური უმრავლესობა კი რეფინანსირების განაკვეთთან არის დაკავშირებული. შესაბამისად, სესხებლებს 100% განაკვეთი არ ეცვლებათ, რადგან ეროვნულმა ბანკმა, როგორც გითხარით, 7% ამ შემთხვევაში უცვლელი დატოვა. დღეისთვის ცვლად 100% განაკვეთზე მიბმული არის დაახლოებით 1,491 მილიონი ლარის მოცულობის სესხები. საზოგადოება და ბანკების ინფორმაციით კი 1 სექტემბრიდან 1 ოქტომბრამდე გაცემული სესხების რაოდენობა შემცირებულია 969-ით. ხოლო მთლიანი პორტფელი ამ შემთხვევაში 1,5 მილიარდს უახლოვდება. 31523 ხელშეკრულებიდან 14891 არის სამომხმარებლო სესხი, მათი მოცულობა კი 195,300,000 ლარია. ლარში გაცემული სამომხმარებლო სესხების საშუალო შეწონილი 100% განაკვეთი კი 1 ოქტომბრის მდგომარეობით 14,9 უფრო ზუსტად 14,4%-ია. რაოდენობრივად მეორე ადგილზე ამ შემთხვევაში იპოთეკური ტიპის სესხებია. აქაც რეფინანსირების განაკვეთზე 1 ოქტომბრის მონაცემებით 10,992 სესხია მიბმული და საშუალოდ 11%-ში ამ შემთხვევაში. მთლიანი პორტფელი კი 9 მილიარდს უახლოვდება 453,500,000 ლარია. 3514 ხელშეკრულებაა გაფორმებული ბიზნეს სესხად, მთლიანი პორტფელი ამ შემთხვევაში დაახლოებით 800 მილიონი ლარია. აქედან მცირე და საშუალო ბიზნესის დასაფინანსებლად ბანკებმა 165 მილიონი ლარი გასცეს და საშუალოდ 13%-ში 12,9%-ში. მსხვილი ბიზნესი კი 1 ოქტომბრის მონაცემებით 634 მილიონ 400,000 ლარით არის დაკრედიტებული და საშუალო შეწონილი პროცენტი ამ შემთხვევაში წინასგან განსხვავებით უფრო დაბალი არის 11,4%. და ასევე სექტემბერში 2017 წლისა წინა თვესთან, ანუ აგვისტოსთან შედარებით
დეპოზიტებით, ბანკებში განთავსებული დეპოზიტები 594 მილიონით გაიზარდა, ლარი ცხადია. მათ შორის ლარში განთავსებული დეპოზიტები არის 237 მილიონი მემაპატიეთ, ხოლო უცხოურ ვალუტაში მოზიდული დეპოზიტები 46 მილიონი დოლარით გაიზარდა. შარშანდელ სექტემბერთან შედარებით 2017 წლის სექტემბერში ლარში განთავსებული დეპოზიტები 1 მილიარდ 800 მილიონით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში დეპოზიტები გაიზარდა 608 მილიონი დოლარით. სექტემბერში დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტმა 66% შეადგინა, აგვისტოში 66.2, მაგრამ გახსენებთ, რომ 1 წლის წინ დოლარიზაციის კოეფიციენტი 70.1% იყო. ჯამში უცხოურ ვალუტაში განხორციელებულია 12 მილიარდ 800 მილიონის, ხოლო ლარში 6 მილიარდ 600 მილიონის დეპოზიტები არის განთავსებული. 2017 წლის 1 ოქტომბრის მონაცემებით კი დოლარში განხორციელებულ დეპოზიტებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 2.6% იყო. 1 წლის წინ კი 3.4%. ლარში განხორციელებულ დეპოზიტებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 7.7%-ია, ხოლო 1 წლის წინ ეს გახდათ 7.9%. კარგი, გადავიდეთ ახლა ამდენი სტატისტიკური ამბებიდან უკვე შედარებით მარტივ მოსასმენზე თქვენთვის. ეს ერთგვარად განგვტვირთავთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია მოვისმინოთ და ამინდის პროგნოზი. რა პროგნოზი გვაქვს დღეს 26 ოქტომბერს საქართველოში და მის დედაქალაქში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. მარტივად მოსასმენთ და წვიმიანი ამინდი იქნება დღეს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებულია შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ზოგან ხანმოკლე წვიმა იქნება თან ელჭექით და ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. ქალაქების მიხედვით რომ ვიყვეთ, სოხუმში ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი და 21 გრადუსი, ბათუმში ასევე 21 გრადუსი და ხანმოკლე წვიმა. ქობულეთში 1 გრადუსით მეტი 22 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმა ანავარაუდები თან ელჭექით, ქუთაისში 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე. ზუგდიდში 22 გრადუსი დაფიქსირდება და მცირე წვიმა ანავარაუდები, ოზურგეთში ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 23 გრადუსი, ონში ხანმოკლე წვიმა იქნება და 18 გრადუსი, გორში 21 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და აქაც იწვიმებს, ცხინვალშიც წვიმა ანავარაუდები და 20 გრადუსი, მარნეულში კი 24 გრადუსი დაფიქსირდება და უნალექოთ ჩაივლის დღე. რუსთავშიც არ ველოდებით წვიმას, აქ 24 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ახალციხეში იწვიმებს და 19 გრადუსია მოსალოდნელი, ბორჯომში 20 გრადუსი დაფიქსირდება და ხანმოკლე წვიმა. ბაკურიანში 16 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა და აქაც მცირე წვიმა ანავარაუდები, ახალქალაქში ასევე 16 გრადუსი იქნება და ხანმოკლე წვიმა. სტეფანწმინდაში კი ყველაზე ნაკლებია ტემპერატურული მაჩვენებელი იმ ჩამონათვალს შორის, რომელსაც ახლა გაცნობთ, აქ 13 გრადუსი იქნება მაქსიმუმ, თელავში 23 გრადუსი დაფიქსირდება და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღევანდელი დღე, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 23 გრადუსია გამოცხადებული. ამას მადლობა, ველით მას წამყვანების ძირითად ლოკაციაზე, თქვენ კი სულ რამდენიმე წუთში TV პირველი სარეკლამო ბლოკის შემდეგ დაგიბრუნდებით. შემოსავლებს გისურვებთ ყველას, სულ მალე საქმიანი დილა გააგრძელებს მაუწყებლობას TV პირველის საშუალებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ. ყაზბეგის მუნიციპალიტეტში ევროკავშირისა და ჩეხეთის განვითარების სააგენტოს მიერ მხარდაჭერილი პროექტის ყაზბეგის განვითარების ჯგუფი პირველი ეტაპი ორგანიზაციამ People in Need წარმატებით დაასრულა. 2 წლის განმავლობაში ამ პროექტის ფარგლებში მხარდაჭერილია ჯამში 63 ადგილობრივი განვითარების ინიციატივა. 150-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო ამ პროექტიდან პირდაპირი ან ირიბის არგებელი. პროექტის უკვე წარმატებით დასრულების ეტაპზე და სამომავლო გეგმებზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არ არის, წინ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გველდება. ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. მას პინძლობთ ლორიან გონის ორგანიზაციის People in Need საქართველოს წარმომადგენლობის დირექტორს და მაია ბულაშვილს ყაზბეგის განვითარების ჯგუფის წევრს. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ სტუდიაში ჩვენთან ერთად.
Thank you. Good morning. Good morning. Good morning. Tell us a bit more about the project itself. გითხარით პროექტის შესახებ. What is people in need? People რას ნიშნავს თქვენი ორგანიზაცია? People in need ადამიანები, რომ საჭიროებებით ადამიანებს ყოველთვის გააჩნიათ საჭიროებები. People in need არის არასამთავრობო ორგანიზაცია და საქართველოში აქცენტს აკეთებს განსხვავებული რეგიონების განვითარებაზე. ეს არის ლიდერის მიდგომა და ძალიან კარგი გზა არის განვითარებისათვის. მე მინდა იმის აღნიშნა, რომ ეს მიდგომა, ლიდერის მიდგომა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გამოიყენება ევროკავშირში. So basically for over 20 years 20 წელზე დიდხანს ევროკავშირი იყო ერთგვარი ლიდერი ამ მიდგომის გამოყენებაში ევროპის სხვადასხვა რეგიონებში. ლიდერის მიდგომის მთავარი ნაწილი არის დაკავშირებული იმასთან, რომ ლოკალურ ადგილობრივ მცხოვრებლებს მისცეს ადგილობრივი რესურსები იმისათვის, რათა თავადვე გაუმკლავდნენ ადგილობრივ პრობლემებს და ისინი ამას აკეთებენ ადგილობრივი განვითარების ჯგუფების დახმარებით. საქართველოში სოფლები თანდათან იცლება, ახალგაზრდები ტოვებენ სოფლებს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სამსახურებთან დაკავშირებული, ეს არის დაკავშირებული სოციალურ ცხოვრებასთან და ძალიან ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა ევროპის ბევრ რეგიონში და ადგილობრივი განვითარების ჯგუფი სწორედ ამ პრობლემის ადრესირებას ისახავს მიზნად. ეს გამოცდილება, რომელიც დაახლოებით 20 წელს მოიცავს, როგორც მე ვიცი, როგორ შეიძლება ეს გამოცდილება გადმოვიტანოთ საქართველოში, მოვარგოთ საქართველოს. რა თქმა უნდა, სავარაუდოდ არსებობს რაღაც განსხვავებები, თქვენ პირველად ხართ ყაზბეგში, ჩვენ გვაქვს სხვა განსხვავებული რეგიონებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორ ცდილობთ ამ გამოცდილების ადაპტირებას, ევროკავშირის გამოცდილების ადაპტირებას საქართველოზე? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი და იმის აღნიშვნა მინდა, რომ ადგილობრივი განვითარების ჯგუფები არ აკეთებს აქცენტს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რეგიონზე. მთავარი პრინციპი არის ის, რომ ადგილობრივ მოსახლეობას მიეცეს საშუალება, მიეცეს უფრო მეტი საშუალება, უფრო მეტი რესურსები, უფრო მეტი ინიციატივა. ისინი იკრიბებიან და განიხილავენ სხვადასხვა პრობლემებს, შემდეგ კი აღწევენ შეთანხმებას. ეს არის მთავარი პრინციპი, მაგრამ კონკრეტული ფორმები, რა თქმა უნდა, შეგვიძლია მოვარგოთ საქართველოს კონტექსტს და რასაც ჩვენი გამოცდილებით ვხედავთ, ეს ნამდვილად მუშაობს საქართველოში და ამას აქვს შედეგი, გასაგებია. The following leg groups ადგილობრივი განვითარების ჯგუფი რას ნიშნავს, რისთვის არის შექმნილი და რა არის მათი კონტექსტი. But tell me about the groups a bit more. მოგვიყევით ამ ჯგუფების შესახებ. Initially we brought the experience from the Czech Republic because we're a Czech organization. დასაწყისისთვის ეს ჩეხეთის ორგანიზაცია იყო, ჩეხეთში შეიქმნა. მაგრამ ამ ადგილობრივი განვითარების ჯგუფებს აქვს თავისი განსაკუთრებული დიზაინი. და დაახლოებით 200-ზე მეტი ადამიანია სოფლებში დღესდღეობით. რომლებიც არიან ამ ადგილობრივი განვითარების ჯგუფის წევრები და ეს არის ძალიან კარგი შედეგი. ეს არის განსხვავებული პროფესიის ადამიანები, ძირითადად ბიზნეს სექტორიდან, მაგრამ ასევე ადამიანები, რომლებიც მუშაობენ სკოლებში, ადამიანები, უბრალოდ დიასახლისები და ასე შემდეგ, რომლებსაც გააჩნიათ განსხვავებული პროფესიები, რომლებსაც სურთ რამ პოზიტიური გააკეთონ საკუთარი საზოგადოებისათვის. ბოლო გადასვლა, რაც მოისმენდით კიდეც, რაც გავაკეთე ლეონიდთან საუბრისას, I'll give you a break for a few minutes. არის ლეგჯგუფებთან დაკავშირებით მაგარი სტატისტიკა მითხრა, თავიდანვე პირველი განაცხადი გაკეთდა თუ არა, 200 იყო
პირდაპირ დაინტერესებული ამ ამბავში ჩართულობით. თქვენი გამოცდილებაც გაგვიზიარეთ და ის ენთუზიაზმიც მინდა გადმოგვედოს ჩვენც აქა და გასთავარია სხვა რეგიონებსაც, რომელიც აი ამ ევროპულ გამოცდილებას, რომელიც ჩეხური ორგანიზაციის პრაქტიკაზეა გათვლილი, მინდა რომ გადაედოს მანდაც და რა ვიცი, ხა თქვენი სიტყვა მნიშვნელოვანი იქნება და გისმენთ. კეთილი. მოგახსენებთ, თავარი ალბათ ნდობის ფაქტორია და ძალიან დიდი ნდობით სარგებლობს მოსახლეობაში ლაგები, ანუ მე მოვიხსენებ ყაზბეგის განვითარების ჯგუფად, მე ვარ ყაზბეგის განვითარების ჯგუფის წევრი და აკეთებენ უამრავ სასიკეთო და სასარგებლო საქმეს. პირველ რიგში ეს არის ჩართულობა ადგილობრივი მოსახლეობის, რაც არის ძალიან დიდი და ისინი სხვაგვარად აზროვნებენ უკვე ხედავენ საკუთარი ხედვა აქვთ განვითარების. ეს გამოიხატება კონკრეტული მაგალითი იმის თუ რა სიახლეები შემოიტანა მან. თუნდაც ის რომ მიგრაციის შემცირება, ეს ერთ-ერთი მთავარი მიზანი ის იყო ამ ყაზბეგის განვითარების ჯგუფების, რომ და შემცირებული იყო მიგრაცია. არა მხოლოდ შემცირდა მიგრაცია, არამედ გვაქვს რამდენიმე მაგალითი, როდესაც ქალაქიდან ბრუნდებიან რეგიონში ახალგაზრდები და იქ იწყებენ მოღვაწეობას. სად საქმდებიან? თუნდაც იგივე ყაზბეგის განვითარების ჯგუფში ან იწყებენ ახალ თავის საკუთარ საქმეს, რომელიც უყვართ და რომელიც გამოსდით. განსხვავებული პროფესიის და ბექგრაუნდის ხალხიაო, ახლა ორიან მომენტად დასაწყისში ვინც დიახ, რა თქმა უნდა, აი მართლა რეალურად ეს ყველაფერი შედეგები დაიდო. ასევე ყაზბეგის განვითარების ჯგუფი გარდა ევროკავშირის მხარდაჭერისა ცდილობს ასევე დამოუკიდებლად მოიძიოს რაღაც პროექტები და რამოდენიმე წარმატებითაც განახორციელეს, როგორიც არის სამეწარმეო სკოლა, რომელიც ახალგაზრდობის და ბავშვთა განვითარების ფონდმა დაუჭირა მხარი და ასევე ფერმერების სოფელი ავსტრიის განვითარების სააგენტოს მიერ მხარდაჭერილი და რა ვიცი უამრავ საინტერესო საქმეს აკეთებენ და მთლიანად რაც თავარი თქვენი უშუალო მიმართულება რა არის? თქვენ რით ხართ დაკავებული? მე გახლავართ ბენეფიციარი და შემდეგ დავინტერესდი ყაზბეგის განვითარების ჯგუფის საქმიანობით და დიდი სიამოვნებით ჩავერთე. დიახ, ახლა სიამოვნებით. მარტივენაზე რო უთხრათ მაყურებელს რა, ეს არის ერთგვარი ენთუზიასტთა გაერთიანება რომელიც ადგილობრივი იქნება ეს თემი, იქნება ეს სოფელი რეგიონის მასშტაბით, სხვადასხვა პროექტებს და სხვადასხვა თემებს იზიდავს. დიახ, დაახლოებით მე მგონი ყველაზე მარტივად რაც შემეძლო. კი, დაახლოებით მასეა. ანუ ყველა სექტორის ყველა სექტორის ჩართულობას გულისხმობს ეს პროექტი და ჩვენ რასაც ვცდილობთ, ყველაზე მთავარი არის ის, რომ ყველა იყოს ჩართული ამ პროექტში. აბსოლუტურად. მნიშვნელოვანი იქნება ადგილობრივი მთავრობასთან კონსულტაციები, პარალელ რეჟიმი, აი როგორ თანამშრომლობთ მათთან? რა ვიცი, მჭიდრო კავშირი არის გათვალისწინებული, თქვათ, აი რა ბიუროკრატიული თქვათ სქემა გაქვთ თქვენ მთავრობასთან, ხო, თუ არა? მეცით რა არის, მჭიდრო კავშირები გვაქვს ადგილობრივ მთავრობასთანაც, მაგრამ მათგან დამოუკიდებლადაც ვცდილობთ, რომ ბევრი რაღაც, რაც ჩვენ ხელგვეწიფება, გავაკეთოთ და მოვაგვაროთ რეგიონში. ვაია, ბოლო კითხვა, ვიდრე ჯგუფში ჩაერთვებოდით, ჯგუფში ბენეფიციარი, კონკრეტულად რაიმე მიმართულებიდან გამომდინარე ბრძანდებოდით თუ უბრალოდ როგორც ყველა სხვა აი ამ 200-ში ენთუზიასტი? არა, ბიზნეს პროექტი მქონდა და მხარდაჭერილი, მოწონებული და მხარდაჭერილი იქნა ევროკავშირის მიერ. ჩემი პროექტი გულისხმობდა კაფეს ანაყინეს, ძალიან მცირე ხანში გადაიქცა ადგილობრივების და ტურისტების საყვარელ ადგილად, შეგიძლიათ გვეწვიოთ. აუცილებლად. ადგილზე ნახოთ ეს ყველაფერი. და მოკლედ მინდა გითხრათ, ვისარგებლო თქვენი ეთერით. ჩვენი ყაზბეგის განვითარების ჯგუფი ამჟამად მუშაობს ყაზბეგის ბრენდირების საკითხზე და რას გულისხმობს ეს, მოკლედ გეტყვით. ძირითადად სამი მიმართულება გვაქვს. პირველი ეს არის, რომ ხელი შეუწყოთ რეგიონში ტურიზმის განვითარებას, ანუ ყაზბეგის მუნიციპალიტეტის ბრენდის ცნობადობის ამაღლებას, რაც გამოიწვევს თავისთავად ტურიზმის მოზიდვას და ტურიზმის მოზიდვა თავისთავად ხელშეუწყობს ადგილობრივ ბიზნესის განვითარებას, ეს შექმნის ადგილობრივ სიკეთეს და ხელშეუწყობს ადგილობრივებს
მეორე რაც არის, ეს არის აზბეგის ბრენდი, როგორც ხარისხის ნიშანი. ანუ ჩვენმა სამოქმედო ჯგუფმა, განვითარების ჯგუფმა შეიმუშავა სტანდარტები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ესა თუ ის ფიზიკური პირი თუ კომერციული ორგანიზაცია, რომელიც სარგებლობდეს ჩვენი ბრენდით. შესაბამისად ესეც დახვეწავს და აწევს ხარისხს და მესამე რაც არის, როდესაც გაიზრდება კონკურენცია, შესაბამისად აიწევს ხარისხი წარმოებული პროდუქციის და გაუჩნდებათ მეტი мотиваცია აწიონ ხარისხი იმათ, ვინც არსარგებლობს აზბეგის ბრენდით. ბრენდინგის ნაწილში გარდა ლაგის წევრებისა კიდევ ვინმეს დაქირავება თუ მოგიხდათ ან ვინმეს ჩართვა ამ საკითხში, როგორ გადაწყვეტეთ ამ ეს? იცით რა არის, ეხლა მუშაობთ საიტზე, ცოტა ხანში იქნება შესაძლებელი ტელეფონში აპლიკაციის ჩამოტვირთვა, იქნება რუქა, რომ ტურისტებმა მარტივად შეძლონ ბრენდირებული ადგილებისა თუ მომსახურების ობიექტების მოძებნა, რომ მიიღონ ის ხარისხი, რაც მათ ჭირდებათ და ასევე ამ ბრენდინგის ფარგლებში ვგეგმავთ სხვადასხვა საფესტივალო სერიებს, არა მარტო ყაზბეგის ფარგლებში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. ბრავო ყაზბეგს და აი ბრავო მართლა საოცარ ჯგუფს, რომელიც ძალიან მოკლედ ეხა აღწერა ყაზბეგში ადგილობრივების ხედან და საკუთარი რეგიონის, საკუთარი მხარის ბრენდირებაზე თვითონ ფიქრობენ, კოორდინაციაში არიან ადგილობრივ ხელისუფლებასთან, მუშაობენ დონორებთან. აი ეს არის მისაბაძი. Sorry, as it was expected, it was more than 2 ეს როგორც მოსალოდნელი იყო 3 წუთზე მეთხას გაგზავნა ჩვენი საუბარი, მე მინდა თქვენთან გავაგზავნო საუბარი, მომიყევით უფრო მეტი excited Maya's narrative, you know, some practical issues. ძალიან კარგი ინფორმაცია მოგვაწოდა ქალბატონმა მაიამ. გითხარით უფრო მეტი ადგილობრივ მთავრობებთან დაკავშირებით, ადგილობრივ მთავრობასთან დაკავშირებით to Georgia. და როგორ იყენებთ ევროკავშირში დაგროვებულ ექსპერტიზას საქართველოში? So actually the principle of LAG is that public authorities are ადგილობრივი განვითარების ჯგუფების მთავარი პრინციპი არის დაინტერესებული მხარეებისათვის მაქსიმალური ინფორმაციის მიწოდება. მაგრამ მთავარი პრინციპი დაკავშირებულია იმასთან, რომ დაწესებულია კვოტა თუ რამდენი ადამიანი უნდა იყოს მთავრობის წარმომადგენელი. შესაბამისად ეს ორგანიზაცია და ადგილობრივი განვითარების ჯგუფები ინარჩუნებს დამოუკიდებლობას, ინარჩუნებს დამოუკიდებელი აქტივობის უნარს. They bring to the local government needs from people because they are რა თქმა უნდა, ადგილობრივ მთავრობას სჭირდება თანამშრომლობა ადამიანებთან, მაგრამ ამასთან ერთად ორგანიზაციამ უნდა შეძლოს დამოუკიდებლად ფუნქციონირება. ევროპული გამოცდილება how it's similar, it's different, it's more bureaucratic. რამდენად მსგავსია ის, რაც ყაზბეგში მოხდა ევროპულ გამოცდილებასთან. Every member state of the European Union and they're extremely different. გვაქვს ადგილობრივი განვითარების ჯგუფები ევროკავშირის თითქმის ყველა ქვეყანაში და გამოცდილება, რომელიც იქ დავაგროვეთ, არის რადიკალურად განსხვავებული საქართველოში დაგროვებული გამოცდილებისაგან. მაგალითისთვის, ჩეხეთის რესპუბლიკაში გაცილებით უფრო დამოუკიდებელია ადგილობრივი განვითარების ჯგუფები და ჩვენ გვაქვს დაახლოებით 200-ზე მეტი ადგილობრივი განვითარების ჯგუფი ევროკავშირის მასშტაბით. ჩემი უკანასკნელი კითხვა დაკავშირებულია იმასთან, იქნება თუ არა ეს გამოცდილება გაზიარებული ყაზბეგიდან სხვა ქართული რეგიონებისათვის. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დასაწყისი, შესაბამისად პირველ რიგში ეს პროგრამა არის ერთგვარი საწყისი ეტაპი ევროკავშირის პროგრამისა და მაშინვე, როდესაც ჩვენ დავიწყეთ პირველ ეტაპზე მუშაობა, ჩვენ 7 სხვა მუნიციპალიტეტზეც დავიწყეთ გათვლების გაკეთება საქართველოში და პირველი უმთავრესი აქცენტი იქნება გაკეთებული იმაზე, რომ შევიმუშაოთ სტრატეგიამ და ჩავრთოთ რაც შეიძლება მეტი ადამიანია ამ პროექტში. და ძალიან ბევრჯერ აღნიშნე ეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კიდევ ერთხელ ვთქვა, ადგილობრივი ადამიანები უნდა იყვნენ ამ პროცესში ჩართული, სწორედ მათგან უნდა მოდიოდეს კარგი იდეები, სწორედ ისინი უნდა წყვეტდნენ მთავარ საკითხებს და ეს არის ძალიან კარგი მექანიზმი ამ ყველაფრისთვის. დიდი მადლობა. მადლობა მაია. ძალიან დიდი. ლორიან გონი, ორგანიზაცია People in Need, საქართველოს წარმომადგენლობის დირექტორი.
რას წარმოვიდგენდი, რომ ესე გაამართლებდა სათაური ამ ორგანიზაციის დანიშნულებას, მაგრამ იმდენი საინტერესო მოგვიყვა თავად ლორიანმა და რაც თავარია მაია ბულაშვილმა, რომელიც ყაზბეგის განვითარების ჯგუფის წევრია. მადლობა მათ. ეხლა კი უკვე ანა წარმოგვიდგენს. მადლობა მოგასკურავას ცენტრს დახმარებისათვის. საერთოდ ბექა გვეხმარებოდა. ბექა ვერულავას დიდი მადლობა. ჩვენ ზმას და მეგობარს, რომელიც უკვე ჩვენი ჯგუფის წევრი გახდა. კიდევ ერთი ამბავი ჩვენი პარტნიორების შესახებ, სასწავლო ბილდმორ თბილისში ნოვასა და თურქული ბრენდის თერმობორის ერთობლივ კონფერენცია გაიმართა. ამ კონფერენციაზე კი ნოვან პარტნიორებთან ერთად ქართული სამშენებლო ბაზარი კიდევ ერთი ახალი ინოვაციური პროდუქტით გაანებურა. საუბარი ახალი თაობის თბოსაიზოლაციო ბათქაშზე. თემის დეტალები კი სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. კომპანია ნოვა ქართულ სამშენებლო ბაზარს კიდევ ერთ ინოვაციურ პროდუქტს თავაზობს. ამჯერად კომპანია პარტნიორებთან ერთად თურქული ბრენდის თერმობორის მიერ წარმოებული თბოსაიზოლაციო ბათქაშის პრეზენტაცია გამართა. კონფერენციაზე ენერგოეფექტური ბათქაშის გამოყენების წესები, მეთოდები და პრაქტიკული მაგალითებიც განიხილეს. ნოვა არის ნოვა გახდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ბრენდის თერმობორის ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში და ჩვენ გეგმავთ რომ ამ ბრენდით შევცვალოთ საქართველოში არსებული სამშენებლო კომპანიების არსებული დამოკიდებულება ენერგოეფექტური მასალების გამოყენებაზე. რაც შეეხება თერმობორს, თერმობორი არის პროდუქცია ფიქრი, რომელსაც გააჩნია მრავალმხრივი ფუნქციები, მრავალ ფუნქციებში იგულისხმება, მას აქვს პირველ რიგში თბოიზოლაცია, აქვს ხმის იზოლაცია, არის წყლის იზოლატორი და არის ხანძარიზოლატორი. ეს ყველაფერი ფუნქცია გაერთიანებული ამ ერთ პროდუქტში, რაც პროდუქციას აძლევს შესაძლებლობას იყოს ის სრულყოფილი ენერგოეფექტური მასალა. გარე ფასადისთვის განკუთვნილი ეკოლოგიურად სუფთა ბათქაშის შეძენა დაინტერესებულ ბიზნეს სუბიექტებს უკვე შეუძლიათ. როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, თერმობორის მიერ წარმოებული პროდუქციის ვადა კონკრეტული შენობის ექსპლუატაციის ვადას უტოლდება. თერმობორი 1998 წლიდან არსებობს, თუმცა კომპანიის პროდუქცია ექსპორტზე 2004 წლიდან გადის. დღესდღეობით ჩვენი პროდუქცია მსოფლიოს 22 ქვეყანაში შეგვაქვს, საქართველოს რიგით 23-ია და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კომპანია ნოვასთან ერთად ეს თანამშრომლობა მომავალში კიდევ უფრო მეტად გაფართოვდება და გაძლიერდება. ღონისძიებას გარემოს დაცვის სამინისტროსა და თბილისის მერიის ინფრასტრუქტურის თვითმმართველი ქალაქების საქართველოს მშენებელთა ასოციაციის ენერგოეფექტურობის ცენტრისა და სამშენებლო დეველოპერული კომპანიების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ფინანსთა მინისტრის ოფიციალური ვიზიტი ყაზახეთში გრძელდება. დიმიტრი ქუმსიშვილმა შეხვედრა ავღანეთის ეკონომიკის მინისტრთან გამართა. ბაქო-თბილისი ყარსის საერთაშორისო სატრანსპორტო დერეფნის გავლით პირველი ტვირთი გაიგზავნა. ოფიციალურ პრეზენტაციამდე რამდენიმე დღით ადრე დაწყებული ტესტ რეჟიმის შესახებ აზერბაიჯანული მედია წერს. ბოტები იურისპრუდენციაში და აგრობიზნესში, რობოტების ახალი თაობის და ხელოვნური ინტელექტის შესახებ და მათი მიღწევებთან დაკავშირებით რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. პირველი ვიცე-პრემიერი დიმიტრი ქუმსიშვილი, რომელიც ყაზახეთში OECD Eurasia Week-ის ღონისძიებაში მონაწილეობს, ავღანეთის ეკონომიკის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელს შეხვდა. შეხვედრაზე კი მხარეებმა ორმხრივი თანამშრომლობის ძირითადი მიმართულებები განიხილეს. ასევე აღინიშნა სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების ხარისხი, რომელიც ქვეყნებს შორის არსებობს და აღინიშნა, რომ არ არის საკმარისი და ამ მიმართულებით დიდი პოტენციალი კიდევ არსებობს. გარდა ამისა, ავღანურმა მხარემ გამოთქვა ინტერესი იმ რეფორმების მიმართ, რომლებიც საქართველოში განხორციელდა ან ამჟამად მიმდინარეობს. მათ შორის ყურადღება გამახვილდა საგადასახადო ადმინისტრირების და მმართველობით რეფორმებზე. შეხვედრის დასასრულს კი მხარეებმა გამოთქვეს ინტერესი თანამშრომლობა ქვეყნებს შორის კიდევ უფრო განვითარდეს. აღინიშნა, რომ ავღანეთის დელეგაცია თბილისს მიმდინარე წლის ნოემბერში ეწევა, რომლის დროსაც მონაწილეობას მიიღებს თბილისის საერთაშორისო ფორუმში თბილისი Belt and Road Forum 2017. ბაქო-თბილისი ყარსის საერთაშორისო სატრანსპორტო დერეფნის გავლით პირველი ტვირთი გაიგზავნა. ამის შესახებ ინფორმაცია აზერბაიჯანის რკინიგზის შვილობილმა კომპანიამ ედი ექსპრესმა გაავრცელა. როგორც აზერბაიჯანული მედია იტყობინება, პირველი ტვირთი 82 კონტეინერისაგან შედგება. ამასთან სააგენტო წერს, რომ რკინიგზის ოფიციალური გახსნა მიმდინარე წლის 30 ოქტომბერს არის დაგეგმილი ბაქოში, რომელშიც მონაწილეობას აზერბაიჯანის და საქართველოს, ასევე თურქეთის პრეზიდენტი მიიღებს. ბაქო-თბილისი ყარსის სარკინიგზო ხაზი
ფაზის ქართულ მონაკვეთზე პირველმა სატესტო მატარებელმა ჯერ კიდევ 2015 წლის 29 იანვარს გაიარა. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის პროექტის განხორციელება კი 2007 წელს დაიწყო. ორი კვირის განმავლობაში ლობოტმა პირველმა იურისტმა ბოტმა სითი პარკის ჯარიმაზე 238 საჩივარი დაწერა. 238 საჩივრიდან ერთი საჩივარი უკვე წარდგენილია შესაბამის ორგანოში. ეს მხოლოდ პირველი ორი კვირის მონაგარია ინოვაციური ტექნოლოგიით შექმნილი ბოტის, რომელიც კომპანია CC Legal and Advisory-ს მიერ არის წარმოდგენილი. ლობოტს ამ ეტაპზე მხოლოდ სითი პარკის თბილისის პარკირების საჯარიმო ქვითრების ანალიზი შეუძლია. პროცესი კი 5 წუთზე ნაკლებს იკავებს. რამდენიმე კითხვაზე პასუხის გაცემის შემდეგ ლობოტი დაუყოვნებლივ ამზადებს რეალურ საჩივარს და როგორც კომპანიის მთავარი იურისტი განმარტავს, ლობოტის სერვისით სარგებლობა Facebook მომხმარებლებს ამ დროისთვის სრულად უფასოდ შეუძლიათ. ამ ეტაპზე ლობოტს შეუძლია შეადგინოს საჩივარი სითი პარკის ჯარიმის გასაუქმებლად, რისთვისაც საჭიროა მხოლოდ Facebook-ზე მიწეროს კონკრეტულმა დაინტერესებულმა პირმა და რამდენიმე წუთში მზად იქნება. სულ 4 შეკითხვა არის საჭირო იმისათვის, რომ ბოტმა გადაწყვიტოს და მისცეს კონკრეტულ მომხმარებელს რჩევა მომგებიანი იქნება თუ არა საჩივრის შედგენა, ხოლო ამის შემდეგ 4 მონაცემი, რაც აუცილებელი რეკვიზიტია საჩივრის შესადგენად, სახელი, გვარი, პირადი ნომერი, ტელეფონი და მისამართი და იმ წუთას უკვე ავტომატურ რეჟიმში მომხმარებელს მესიჯად ეგზავნება PDF ფაილი, რომელიც არის უკვე რეალური საჩივარი. რობოტები და ხელოვნური ინტელექტი ახალი არ არის, არც აგრობიზნესში მათ შორის. მსოფლიოს წამყვანი სპეციალისტები კი ამ ტექნოლოგიის სოფლის მეურნეობის კუთხით განვითარებას კიდევ უფრო აქტიურად ცდილობენ. ახალი მოწყობილობები ბაზარზე ან ტესტ ლაბორატორიებში ხშირად ჩნდება და ნელ-ნელა პრაქტიკაში წინ ერგება. ერთ-ერთი ასეთი ინოვაცია სიდნეის უნივერსიტეტის რობოტიკის მეცნიერების ჯგუფს ეკუთვნის. რობოტის სახელად SwingBot, რომელიც ნახირს, ფარას ან კოლცს მოუვლის. SwingBot-ი ცხოველების ყურადღების მიქცევას ავტომატურად ახერხებს და გარდა ამისა, ის მათ ჯანმრთელობის მდგომარეობასაც ამოწმებს. სპეციალური სენსორებით კი ის პირუტყვის ტემპერატურასაც გაზომავს და მისი სიარულის მანერასაც დააკვირდება. თუ შეატყობს, რომ ცხოველი ავად არის ან დაშავებულია, შესაბამისად შეტყობინებას გაუგზავნის მის მფლობელს. ჩაქვში კი ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის პროექტის მეოთხე ფაზის ფარგლებში 950 კუბომეტრი წყლის სამარაგო რეზერვუარის მშენებლობა დასრულებულია. რეზერვუარის გახსნის ცერემონიას აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ესწრებოდა ქალაქის მერთან ერთად და მათთან ერთად იმყოფებოდა ბათუმის წყლის ხელმძღვანელი პირებიც. რეზერვუარი ზღვის დონიდან 62 მეტრ სიმაღლეზეა განთავსებული, რაც შემაღლებულ ტერიტორიაზე მცხოვრები 1200-მდე აბონენტის 24 საათიან წყალმომარაგებას უზრუნველყოფს. რეზერვუარი თავის მხრივ აღიჭურება თანამედროვე წყლის თხევადი დაქლორვის აპარატებით, რომელიც წყლის სათანადო გაწმენდა გაფილტრას უზრუნველყოფს. მარკ ცუკერბერგის მარცხის თავიდან ასაცილებლად, რომელმაც ნიუ-ჯერსის ქალაქ ნიუ-იორკის სახელმწიფო სკოლებს 100 მილიონი ამერიკული დოლარი გადასცა, ბილ გეიტსმა გადაწყვიტა, რომ განათლების სისტემის რეფორმა სასკოლო საზოგადოებებთან ურთიერთთანამშრომლობით დაიწყო. ბიზნეს ინსაიდერის ინფორმაციით, Microsoft-ის დამფუძნებელი ამბობს, რომ მისი ფონდი შტატების საჯარო სკოლებისათვის $1.7 მილიარდ გამოყოფს. ამ თანხით კი განათლების ახალი მიდგომები და განათლების სისტემის განვითარება უნდა შეიმუშაონ. ბილი და მელინდა გეიტსების ფონდმა განათლების ეროვნული სტანდარტების დანერგვისა და განვითარებისათვის უკვე $3.4 მილიარდი დახარჯეს. DHL კი რობოტ პოსტალიონებს ტესტავს, რომელიც პოსტალიონებს ფეხდაფეხ გაყოფიან და 150 კილოგრამამდე წერილებისა და ამონათების ტვირთს საკუთარ თავზე აიღებენ. საპილოტო პროექტის ფარგლებში გერმანიის ქუჩებში მომდევნო 6 კვირის განმავლობაში ელექტრონული საფოსტო ბოტების მუშაობა დაიწყება. რობოტი პოსტალიონები 150 სანტიმეტრის სიმაღლის თვითმავალი კონტეინერები არიან და მათ შეუძლიათ განავითარონ 6 კმ/სთ სიჩქარე და 150 კილოგრამამდე ტვირთი გადაზიდონ. რობოტ პოსტალიონები ქალაქის ტროტუარებზე გადაადგილებას სენსორების დახმარებით შეძლებენ და მოწყობილობის მთავარი ფუნქცია უკვე პოსტალიონის ჩვეულ მარშრუტზე კვალდაკვალ გაყოლა იქნება.
მეტ რობოტები ჩვენს გაოცებას ყოველდღურად ახერხებენ. თბილისის ღია უნივერსიტეტში კი ორდღიანი საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს, რომელშიც ქართულ მეცნიერებთან ერთად პოლონელი გამომსვლელებიც იღებენ მონაწილეობას. საერთაშორისო კონფერენციის დაწყებამდე თბილისის ღია უნივერსიტეტის და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტებს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა. თემის დეტალები თათია ჩაფიჩაძის და რატი კაციტაძის სიუჟეტში ვნახოთ. თბილისის ღია სასწავლო უნივერსიტეტის საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. პოლონურ-ქართული საერთაშორისო სიმპოზიუმი სამართლის ისტორიაში საქართველოში მეხუთედ ტარდება. ღონისძიებაში პოლონელ მეცნიერებთან ერთად თბილისის ღია უნივერსიტეტისა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გამომსვლელებიც იღებენ მონაწილეობას. ეს გახლავთ მეხუთე სიმპოზიუმი ქართულ-პოლონური ურთიერთობების, ეძღვნება სამართლის ისტორიის გარკვეულ პრობლემატიკას და ვფიქრობთ, რომ ეს არის მხოლოდ დასაწყისი ამ თანამშრომლობის და ძალიან ბევრ სამეცნიერო და სხვა ტიპის ღონისძიებებს გეგმავთ. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არა მხოლოდ კონფერენციებს შევატარებთ ერთობლივად, არამედ ვაფუძნებთ ერთობლივ ჟურნალს, რომელიც საერთაშორისო ბიბლიოთეკებში იქნება ჩვეულებრივ აპრობირებული და შესაბამისად ეს საშუალებას მისცემს ჩვენს უნივერსიტეტთან, რომ საერთაშორისო ურთიერთობებს საერთაშორისო კონფერენციის დაწყებამდე თბილისის ღია უნივერსიტეტსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი იურიდიულ ფაკულტეტებს შორის სასწავლო საგანმანათლებლო სამეცნიერო საგრანტო პროექტებზე ერთობლივ თანამშრომლობას, აგრეთვე სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამების რეალიზაციის ხელშეწყობასა და კვლევით საქმიანობაში ურთიერთმხარდაჭერას ითვალისწინებს. და ეს მემორანდუმი ითვალისწინებს სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობას, სასწავლო აკადემიურ სფეროში, სამეცნიერო სფეროში, ერთობლივი ღონისძიებების ჩატარებას, კონფერენციების ჩატარებას, საერთაშორისო კონტაქტების გაღრმავებას ამ ორი უნივერსიტეტის, ამ ორი იურიდიული ფაკულტეტის მონაწილეობით. საერთაშორისო კონფერენციას პოლონეთიდან ათამდე მოწვეული სტუმარი ესწრებოდა, რომლებმაც ქართულ მონაწილეებთან ერთად სახელმწიფოსა და სამართალზე რელიგიის გავლენის საკითხებზე ისაუბრეს. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი შეხვედრა როგორც პოლონელი, ასევე ქართული მეცნიერებისთვის. ჩვენ ვისაუბრეთ განსხვავებულ საკითხებზე, მათ შორის ისეთებზე, როგორიცაა რელიგიის გავლენა სამართალზე და პოლიტიკაზე, მის ისტორიულ პერსპექტივებზე. ვფიქრობ, ეს თემები ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა საზოგადოებისთვის და მსგავსი ტიპის დისკუსიები მომავალშიც გაგრძელდება. თბილისის ღია სასწავლო უნივერსიტეტი ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში 15 წელზე მეტია ფუნქციონირებს და 20-მდე საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამას ახორციელებს. დილა მშვიდობის დროა ვალუტა მიმოვიხილოთ. დოლარმა იენის მიმართ 3 თვის უმაღლეს ღირებულებას მიაღწია 4 შაბათს, 1 დოლარის ფასი 114 იენს გადასცა. ამას ხელი შეუწყო კომერციის დეპარტამენტის ანგარიშმა, რომელიც ხატყობს, რომ ბიზნეს ხარჯი სექტემბერში მაღალი იყო, რაც თავის მხრივ წარმოებლურობის ზრდაზე მიანიშნებდა. თუმცა დღის ბოლოსკენ, სავაჭრო დღის ბოლოსკენ დოლარმა უკან დაიხია და მისი ფასი 113.9 იენის მიდამოებში დაბრუნდა. დოლარმა სისუსტე გამოავლინა ბრიტანული გირვანქა სტერლინგისა და ევროს მიმართაც გუშინ. გირვანქა სტერლინგის ფასი გაიზარდა იმ მონაცემების გამოსვლისთანავე, რომელმაც აჩვენა, რომ ბრიტანეთის ეკონომიკური ზრდა მესამე კვარტალში დაჩქარებულია, რაც პრინციპში კარგი ნიადაგი შეიძლება იყოს რეფინანსირების განაკვეთის გასაზრდელად. ერთი გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 32 ცენტს აჭარბებს. შედეგად, რაც შეეხება ევროს, 1 ევროს ფასი დოლარსა და 18 ცენტს გადაცდა, რაც პროცენტის მესამედით დოლარის ფასის კლებას ნიშნავს ევროს მიმართ. ეს ალბათ ყველაზე მეტად გერმანიის ბიზნეს კლიმატის ინდექსის კარგი მაჩვენებლის დამსახურებაა, რომელიც ასევე გუშინ გამოვიდა საჯაროდ. თანაც შეგახსენებთ, ჯერ გაურკვეველია, ვის აირჩევს ტრამპი ფედერალური სარეზერვო ბანკის მომავალ ხელმძღვანელად, ამის თაობაზე თავად რესპუბლიკურ პარტიაშიც აზრთა სხვადასხვაობაა. გაურკვევლობა კი დოლარში ინვესტირების ენთუზიაზმს ვერაფერს არგებს. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, მნიშვნელოვანი არაფერი მომხდარა. ბაზარი მცირე ფლუქტუაციების ფაზაშია. ბიტკოინის ფასი ოდნავ იმატებს და 5522 დოლარის ფარგლებშია. გუშინდელი სავაჭრო დღე 5509 დოლარად გაიხსნა. მატება პატარაა, თუმცა კლება სჯობია. ბიტკოინ ქეშის ფასმაც ოდნავ მოიმატა და 323 დოლარი ღერს, სამაგიეროდ დაეცა ეთერიუმის ფასი, ისევ ჩამოწდა 300 დოლარს და 294 დოლარი ღერს. მადლობა შოთა, სავალუტო ბაზრიდან კი სიახლეები საქართველოშიც და მის ფარგლებს გარეთაც მე მგონი დღეისთვის ამომწურეთ ყოველ შემთხვევაში
ეხლა უკვე დეველოპერული სექტორი დაინტერესებულების ყურადღების კონცენტრაცია უნდა გაიზარდოს წესი, სანამ ლიკა ქარდავა უმასპინძლებს სტუმრებს ამავე მიმართულებით საინტერესო ანალიტიკას ბიას მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი თამარ ზამთარაძე შემოგთავაზებთ. თამარ დილამშვიდობის მადლობისა. აბა წარმატებულ ეთერს გისურვებ. მადლობა. ვატყობ, რომ ისეთი საინტერესო ნარატივი გაქვს, რომ აქტიურად ჩავერთვებით. გისმენთ? ძალიან კარგი. დღეს დეტალურად განვიხილავ სამშენებლო სექტორს და მის პერსპექტივებს, რადგან ეს ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი სფეროა ქართულ რეალობაში. მოგეხსენებათ, ბია ფლობს ყველაზე დიდ ინფორმაციას საქართველოში არსებული ფუნქციონირებადი თუ ლიკვიდირებული კომპანიების შესახებ, რაც თითოეული სექტორის ანალიზის საშუალებას გვაძლევს. მშენებლობისა და უძრავი ქონების მონაწილეობა ქვეყნის ეკონომიკურ პროცესში მაღალი პროცენტული მაჩვენებლით ხასიათდება და მთლიანი შიდა პროდუქტის, იგივე GDP-ის მოცულობაზე დიდ ზეგავლენას ახდენს. მოთხოვნა ამ სექტორზე განპირობებულია მოსახლეობის დემოგრაფიული ზრდის ტემპით, შემოსავლებით, მსყიდველ უნარიანობითა და სხვა ფაქტორებით. ყურადღებას გავამახვილებ ერთ-ერთ ფაქტორზე, მომხმარებლის მსყიდველ უნარიანობაზე. ჩვენ ეროვნული სტატისტიკის სამსახურისა და ბიას მონაცემებზე დაყრდნობით შევიმუშავეთ საინტერესო გრაფიკი, რომელიც ასახავს ერთი თვის საშუალო ხელფასით, რამდენი კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართის შეძენა შესაძლებელი თბილისში. თუ საშუალო ხელფასით 2009 წელს 9 კვადრატული მეტრი შეძენა იყო შესაძლებელი, 2015 წლისათვის ეს მაჩვენებელი 48%-ით არის გაზრდილი. როგორც გრაფიკიდან ჩანს, ეს დინამიკა მზარდია, რაც დადებითად ზემოქმედებს უძრავი ქონების ბაზრის ზრდაზე. შეგვიძლია თამარ ვთქვათ, რომ ხელფასის ზრდა მიმოქმედა სამშენებლო სექტორზე? დიახ, ეს ერთ-ერთი, მაგრამ არაერთადერთი ფაქტორია, რატომაც სამშენებლო კომპანიების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. ასევე არ შემიძლია არ ვახსენო ბანკების როლი, რომლებმაც იპოთეკური სესხების გაცემა აქტიურად დაიწყეს. უფრო კონკრეტულად რომ განვიხილოთ, ყოველწლიურად საშუალოდ სამშენებლო კომპანიების რაოდენობა 16%-ით იზრდება. ყველაზე მაღალი ზრდა დაფიქსირდა 2014 წელს, როდესაც ქვეყანა მშენებლობათა ბუმს განიცდიდა. ამას მოყვა 2015 წლის კრიზისი, რომელმაც შეანელა კომპანიების რაოდენობის ზრდა. რომ შევაჯამოთ 2012-2017 წლებში, სამშენებლო ბაზარს დაემატა 5844 ახალი კომპანია და ამ 5 წლის განმავლობაში სულ ლიკვიდირებულია 33 კომპანია. დღესდღეობით ბიას ბაზაში მშენებლობისა და უძრავი ქონების კატეგორიაში 8800-მდე კომპანია ფიქსირდება. აქედან 4.3% მსხვილი, 18% საშუალო, 77.7% კი მცირე კომპანია. აღსანიშნავია, რომ მშენებლობის დარგს ბიზნეს სექტორებს შორის ბრუნვის მიხედვით ერთ-ერთი მოწინავე ადგილი უჭირავს და წლიური ბრუნვის 10% შეადგენს. 2016 წლის მონაცემებით ის 6.9 მილიარდ ლარზე მეტს უდრიდა. ასევე საყურადღებოა ის ფაქტი, რომ სამშენებლო სექტორში ყველაზე მეტი ბრუნვა დეველოპერულ კომპანიებს აქვთ. ბიას მონაცემებით 316 დეველოპერული კომპანიიდან 52 მსხვილი კომპანია და მათი წლიური ბრუნვა 5-დან 50 მილიონამდეა. ეს ასევე აისახება დასაქმებულთა რაოდენობაზე. მაგალითისათვის, თუ კომპანია, რომელიც სარემონტო სამუშაოებით არის დაკავებული საშუალოდ 10 ადამიანს ასაქმებს, დეველოპერულ კომპანიებში ეს რიცხვი 250-მდე მერყეობს. თუ სამშენებლო სექტორს განვიხილავთ როგორც ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ დამსაქმებელს, ვითარება ასეთი. დღის მონაცემებით სამშენებლო დარგში დასაქმებულია 67,000-მდე ადამიანი. აქედან მსხვილ კომპანიებში დასაქმებულთა რაოდენობა 250-დან 300-მდე მერყეობს. თუმცა არის ერთეული კომპანიები, სადაც ეს რიცხვი 800-ს აღწევს. რაც შეეხება საშუალო კომპანიებს, დასაქმებულთა რაოდენობა 50 ადამიანს ხდება, ხოლო მცირე კომპანიებში მათი რიცხვი 5-დან 15-მდე მერყეობს. მაგრამ მე მაინც ხარ რაც უსმენ, თამარ, ეს ადამიანები ალბათ ძირითადად უფრო თბილისში არიან დასაქმებულები და რეალურად სტატისტიკა ნაკლებად ეხება რეგიონებს. დიახ, გიორგი, საქართველოს მასშტაბით კომპანიის რეგიონალური გადანაწილება საკმაოდ არაპროპორციულია, თუმცა მსგავსი შედეგები მოსალოდნელია, ვინაიდან კომპანიების რაოდენობა პირდაპირ კავშირშია მოსახლეობის რაოდენობასთან. მაგალითად, სამშენებლო კომპანიების 64% თბილისში ფიქსირდება, 13.5% აჭარაში, ხოლო 7% იმერეთში. დანარჩენი 15.5% გადანაწილებულია სხვა რეგიონებში. მოკლედ დღეისათვის ეს იყო, შემდეგ გადაცემებში გავაგრძელებ სხვა სფეროების მიმოხილვას. მადლობა თამარ ზამთარაძე, ზოლდებით მომავალი კვირის ანალიტიკას მისგან და ბიას კატალოგისგან. ამასობაში ჩვენი სარეკლამო პაუზის დროც მოვიდა, საინტერესო ამბებს სულ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით და რა თქმა უნდა დილა საქმიანად გავაგრძელებთ, ასე რომ დაგვალოდეთ.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ბიზნეს გაერთიანება, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაცია მრავალწლიანი გამოცდილების საფუძველზე იწყებს ძელვადიან სატრენინგო კურსს, რომელიც ჯანმრთელობისა და შრომის უსაფრთხოების მენეჯერების მომზადებას მიეძღვნება. აღნიშნული სატრენინგო კურსზე მოთხოვნა საკმაოდ გაზრდილია მას შემდეგ, რაც მთავრობამ ევროკავშირის მოთხოვნების საფუძველზე შექმნა შრომის ინსპექტირების დეპარტამენტი და შესაბამისად გაამკაცრა რეგულაციები ამ მიმართულებით. ვინ თუ არ დამსაქმებელთა ასოციაცია ითვალისწინებს იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც აღმოჩნდნენ კომპანიები და აძლიერებს თანამშრომლობას კერძო სექტორთან შრომის უსაფრთხოების მიმართულებით. მათი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემაში, კერძოდ კონსულტაციების, აუდიტის, კადრების მომზადება, გადამზადების შედეგად ასოციაციის წევრი კომპანიები მომზადებული შეხვდებიან ამ ახალ რეგულაციებს და ამ რეგულაციების ზოგადად აღსრულებას. ჩვენ დავინტერესდით თემით და მისი დეტალებით და ვთხოვეთ სტუდიაში მობრძანება დამსაქმებელთა ასოციაციის წარმომადგენელს, კონკრეტულ შემთხვევაში საუბარია ბატონ დავით ჩიჯავაძეზე, რომელიც ამ ასოციაციის შრომის უსაფრთხოების ცენტრის და საჩუქრის ILO-ს სერტიფიცირებული ტრენერიც გახლავთ. გამშვიდობის ბატონ დავით. გამშვიდობის. რამდენად არის ინტერესი კომპანიების მხრიდან ეს თემებზე ზოგადად ჩვენ მაინდა-მაინც არა ვართ მოხიბლული კერძო სექტორის აქტიურობით. აქ ჩვენ სხვა სიტუაცია დაგვხვდა ყოველ შემთხვევაში ასოციაციაში თქვენს კოლეგებთან რომ ვიკვლევდით ამ თემას. ეხლა ბატონი ელგუჯემელაძის ბექგრაუნდიდან გამომდინარე მისი ჩართულობა ბიზნესთან ურთიერთობაში ეს არ ახალია, მათ შორის ესეთი ფორმატები, მაგრამ მე თვითონ დამაინტერესა ამ თემამ. მან რამდენად აქტიური იყო თავიდანვე ბიზნესი? თავიდან თუ დავიწყებთ, ესე იგი საფუძვლოს თუ შევიქმნით ამ საუბრისას, საქართველოში ეს შრომის უსაფრთხოება ფაქტიურად შემოტანილი იქნა ბრიტიშ პეტროლეუმის მიერ, რადგანაც კავკასიაში მთლიანად რადგანაც მათ დაგვანახეს როგორ უნდა ეს უსაფრთხო შრომის პირობები შექმნა. პირდაპირ საქართველოს კანონმდებლობა შრომის კოდექსი მოითხოვს ერთ-ერთ პუნქტად, რომ დამსაქმებელმა უნდა შექმნას შრომის უსაფრთხო პირობები დამსაქმებლისთვის. აქედან გამომდინარე, სანამ სახელმწიფო დაინტერესდებოდა, კერძო კომპანიები ყოველთვის ინტერესდებოდნენ ამით, ვისაც ყავდა რა თქმა უნდა უცხოელი ინვესტორი ან პარტნიორი. საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაცია წარმოადგენს შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის პარტნიორს. ამიტომაც ყოველთვის ქართულ რეალობაში იყო პიონერი.
დაახლოებით 7 წლის წინ დავიწყეთ ჩვენ ეს აქტივობები, შეიქმნა კომიტეტი თითქმის ყველა კომპანიიდან, რომელსაც ყავდა ეს საერთაშორისო ინვესტორი ან პარტნიორი, ყველა იყო დაკავშირებული ჩვენთან ფაქტიურად და ვატარებდით პერიოდულ ტრენინგებს. ასევე ჩამოდიოდნენ თვითონ ILO-ს ექსპერტები, რომლებიც აქ ჩვენ თვითონ გვიტარებდნენ ამ ტრენინგებს აწყის ეტაპზე. და შემდგომ უკვე, რა თქმა უნდა, ამისი დასრულებული ვარიანტი იყო, როდესაც ტურინის ცენტრში 2015 წელს გავიარე ეს მთლიანი აკრედიტაცია. პირადად. რის შემდეგაც თქვენ ხართ ILO-ს სერტიფიცირებული ტრენერი, ექსპერტ ტრენერი. ბატონ დავით, იხავე ანა პიპი გავიგე და არც მიკვირს ახლა დარწმუნებული ვარ 20 წლის წინ თუ ზუსტად როდესაც დაიწყო პირველი ნაბიჯები საქართველოში დაფუძნებისა მეტი 22 წელია თუ ვწდები მაშინვე გადადგავდა ამ ნაბიჯებს ქართული კომპანიებიდან კი ბატონო ქართულ კომპანიებიდან მოგახსენებთ 2012 წელს შრომის უსაფრთხოების საერთაშორისო ყველაზე მაღალი კორპორაციული სტანდარტი აიღო ლუცახარშმა ნატახტარმა სააქციო საზოგადოება ლომისი, რომელთანაც თანამშრომლობ, ყოველწელს ტარდება აუდიტები, აი ეტაპობრივად, ფაქტიურად ეს ყველა საკითხი, რომელიც ნებისმიერ ამ 27 მოდულს ეხება, ფაქტიურად ყველა თავის დონეზე აქვს დაყენებული ნატახტარს. და ეს რომელი წლიდან? 2012-დან. პირადად მე ვიყავი მათ რისკების შეფასებაში ჩართული პირველი ეტაპამდე და დღემდე თანამშრომლობ ფაქტიურად. სახარშევდი უცხოური კომპანიები გასაგებია, რომ ისედაც დაბალი რისკის შემცველია ბუნებრივად. ახლა რამდენიმე ათეული ადამიანი იღუპება წელიწადში მშენებლობებზე, მაღაროებში და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით რა შეგვიძლია ვთქვა, ანუ რა ბრალეულობა შეგვიძლია გამო. მშენებლობთანაც მაქვს ძალიან ახლო კავშირი, ეგეთი არის M კვადრატი რომელსაც ყავს თავისი კონტრაქტმშენი კომპანია M კვადრატთან თანამშრომლობდა ახლოებით ალბათ 4 წელია ანალოგიური სისტემით ითხოვს შრომის უსაფრთხოების მონიტორინგს საერთაშორისო ფინანსური კორპორაცია IFC, რომელსაც თავის სტანდარტი აქვს 8 ეგრეთ წოდებულ პერფორმანს სტანდარტად გაწერილი და აი ზუსტად ამით მანდაც თანამშრომლობდა მანდაც დანერგილი არის ეს სტანდარტები, თუმცა კორპორატიული სტანდარტი მათ აღებული არ აქვს, განსხვავებით ნატახტარის. ანუ ისე სარგებლობენ ამ შემთხვევაში საერთაშორისო პარტნიორების სტანდარტებით გარკვეული მიზეზების გამო. რა მიმართულებები არსებობს თქვენ ახსენეთ საწყისი პერიოდები და დღევანდელი რეალობა, რა ეტაპები გავიარეთ. შესაძლოა სრულად ვერ აკმაყოფილებდეს რომელიმე კომპანია, ორი კომპანია გამოვყავით ჩვენ, რომლებიც თქვენ როგორც აღნიშნეთ, იმ საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისია საკუთარი თუ თქვათ სხვის მიერ დაწესებული, მაგრამ ალბათ არსებობს წინსვლის ეტაპები, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში, როდესაც თქვათ პირველად BIP-მ შემოიტანა, დღეს უკვე ქართულ კომპანიებშიც გაჩნდა. რა ქმნის ხოლმე ძირითად შემთხვევაში პრობლემებს, ანუ რომ მათ ეს სტანდარტები თქვა საკუთარ თავს შეუქმნან, თუნდაც ფურცელზე დაწერის გარეშე უბრალოდ ის ადამიანური ფაქტორიდან გამომდინარე, რომ მათთან დასაქმებული ადამიანები მუშაობდნენ უსაფრთხოდ და სადმე გვაქვს თუ არა წინსვლა და რა არის მთავარი დამაბრკოლება. აი ზუსტად რას თქვენ ახსენეთ, ადამიანური ფაქტორი ეგ არის ყველაზე დიდი შემშლელი ხელის ამ საკითხში, იმიტომ რომ მენტალობა ეს ადამიანის, რომელიც გარკვეულწილად გაზრდილი არის მისი ფსიქოლოგია ისეთ სტანდარტებში, რომელიც საერთოდ წარმოუდგენელი იყო მისთვის რა იყო შრომის უსაფრთხოება და ეხლა უცებ აღმოჩნდება. აი ეს არის ფსიქოლოგიური ფაქტორი ზუსტად ადამიანის მენტალობა, რომ შეითვისოს უსაფრთხოების კულტურა. ანუ სახელს რომ თავი დავანებოთ ამ შემთხვევაში არ არსებობს კომპანიების მხრიდან თქვენ ბევრთან გაქვთ კონტაქტი არსებობს განცდა ან სურვილი რომ მათ კომპანიაში საწარმოში მშენებლობაზე თუ ასე შემდეგ პრობლემები არ ექნებოდათ იქ დასაქმებულ ადამიანებს აი გუშინ წინაც ქონდა მე ეგეთი შეხვედრა რომ ასოციაციაში არა დამოუკიდებლად უბრალოდ მოიძიეს ჩემი კოორდინატები დამიკავშირდნენ და უბრალოდ ისევ ასოციაციის მხრიდან მოხდა რა თქმა უნდა ასოციაციის კოორდინაციით ჩემს ტრენინგს დაესწრო წარმომადგენელი იყო არის ეგეთი კომპანია ასევე სამშენებლო house art-ი რომლის ხელმძღვანელობასაც ჰქონდა შეხვედრა გუშინ წინ და თვითონ მოითხოვეს ჯერჯერობით არანაირი სტანდარტი არ გვაინტერესებს გვინდა რომ ჩვენმა თანამშრომლებმა იმუშაონ უსაფრთხო პირობებში ახლა მინდა მოგახსენოთ ეგეთი რაღაც რომ ესე იგი არსებობს შრომის უსაფრთხოებაში ორი მიდგომა
ერთი არის კორპორაციული სტანდარტის დანერგვა 318.001-ის, ეს რომელიც გააჩნია სააქციო საზოგადოება ლომის ანუ ლუცახარ ნატახტას და არის მეორე, ეს არის ILO-ში სისტემა. ფაქტიურად მე ორივეში სერტიფიცირებული. კი ბატონო, ორივე კუთხეში თანამშრომლობა. განსხვავება რა არის? ეს თუ ითხოვს კორპორაციულ სტანდარტს, ეს ILO-ში, ეს არის შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მეთოდოლოგიური სისტემა, მეთოდიკის დანერგვის. აქ უკვე არ არის სტანდარტი. აქ პიროვნულად ხელმძღვანელს უნდა რომ დაინერგოს ის სისტემა, რომელიც შექმნის შრომის უსაფრთხო პირობებს და ამიტომაც დამსაქმებელთა ასოციაციის სხვა წევრები რამდენად ბაძავენ ნატახტარს, ანუ იგივე ლომის და თუნდაც ემ კვადრატს, რომელიც არ არის შეიძლება ჯერ ბოლომდე. კი ბატონო, გეტყვით ეხლა მახსენდება ავერსი მარტო ამ წუთას, რომელმაც პირდაპირ აუდიტი შეგვიკვეთა. აქ იცით როგორ არის? სრული არა, ესე იგი ერთ-ერთი მთავარი მოდული არის რისკების შეფასების მერე სახანძრო უსაფრთხოება. აი სახანძრო უსაფრთხოების აუდიტი, რომელიც ფაქტიურად გატარდა მთლიანად ეს ავერს რაციონალში მთლიანად. ანუ ქსელზეა საუბარი თუ წარმოებას. აუცილებლად 2016 წლის მარტო სტატისტიკა რო ავიღოთ, გვაქვს 58 დაღუპული და 84 დაშავებული. ნუ ბოლო წლებს თუ გადავხედავთ, აი საშინელი რიცხვებია. სულ არის დავა რა, ერთი მხარე ამბობს, რომ ეს სახელმწიფომ უფრო მკაცრად უნდა დაარეგულიროს, მეორე ამბობს, რომ ეს უშედეგო იქნება და რაღაცა კომპანიის შიდა გაიდლაინები უნდა იყოს თუ რაღაც. Ну, ფაქტია, რომ ბაზარი ამას ვერ არეგულირებს, ხალხი აგრძელებს, ანუ შავდებიან ასობით ადამიანი და ნუ კიდურა შემთხვევაში იღუპებიან ათეულობით ადამიანს სამუშაო ადგილზე. რა შეიძლება, ანუ თქვენ იცნობთ კანონმდებლობას ამ მიმართულებით, საერთაშორისო პრაქტიკას, რა შეიძლება ამ მიმართულებით გაკეთდეს, რომ ამ სტატისტიკას რაღაცა მოუხერხოთ, იმიტომ რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. კი ბატონო, ნამდვილად გეთანხმებით, ესე გაგრძელება არ შეიძლება, ჩემი თვალით მინახია, როგორ მუშაობენ სიმაღლეზე, ყოველგვარი უსაფრთხოების ზომის დაცვის გარეშე ხალხი, მაგრამ აქაც თქვენ ახსენეთ ორი ალტერნატივა. ერთი რომ ესე იგი ბიზნესი იძახის რომ ესე იგი ეს ზედმეტი დატვირთვა, მეორე კუთხით იძახის რომ დაუშვა სახელმწიფო უნდა დაარეგულიროს. რეგულაციები შემოვიდეს. კი ბატონო, აი რაშია საქმე? ეს არის ძირითადი აქ თავარი ასპექტი არის ის რომ ბიზნეს არ გააჩნია ინფორმაცია. კარგი მენეჯერი რომელიც მართავს კომპანიას იგი არის მოკლებული ინფორმაციას თუ რაში გამოადგება ეს. აი ბიზნესის სწორი მართვა არის ზუსტად ის, რომ მიიღოს მან სრული ინფორმაცია და გაათავისოს თუ რას მისებს, რა ამონაგებ თანხას მისებს შრომის უსაფრთხოების სისტემის დანერგვა თავის კომპანიაში. არის ეგეთი ფინანსური კალკულაციები შრომის უსაფრთხოების სისტემის დანერგვის შედეგად თუ არა ამონაგებ თანხას ამოიღებს ბიზნესმენი და ამისი გათვლით უხეში გათვლას გეუბნებით კონკრეტულად ცოტა სხვანაირად კეთება და დეტალებში გამოდის ყოველ ჩადებულ 300 ევროზე ამონაგები თანხა არის 3000 евро. ამიტომ თუ ამას ასოციაციის წევრებს უხსნით, ვადნავით, ანუ არ მოყვებიან. კი ბატონო, ჩვენ ამასინადაც ქონდა საუბარი ერთ-ერთ ფორუმზე, როდესაც ერთი თვის წინ იყვნენ ჩამოსული ზუსტად შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ILO-ს წარმომადგენლები, იქ მე მქონდა ზუსტად ამ საკითხზე პრეზენტაცია წარდგენილი და იქ ესწრებოდა დაახლოებით 30 კომპანია. ქართული კომპანია და ყველაზე მეტად დაინტერესება იყო ზუსტად ამ კალკულაციით. ბიზნეს არ აქვს ინფორმაცია. ბიზნეს ინფორმაცია უნდა მიაწოდოს სახელმწიფო. ბიზნეს კუთხით ოში, ანუ ეს შრომის უსაფრთხოება, occupational safety and health. ეს გამოდის BOAS როლში, რომელიც წარმოადგენს ბიზნესისთვის ზედმეტ დატვირთს და დანახარს. სინამდვილეში ესე არ არის. არის პირიქით, ეს არის აისბერგის წვერს ხედავს ბიზნესმენი, როდესაც არის ეგეთი 361 დადგენილება მშენებლობის უსაფრთხოების წესების შესახებ, რომელშიც წერია, რომ ყველა ობიექტზე სავალდებულოა ჩაფხუტის დახურვა.
ბიზნესმენი, რომელიც არ ყიდულობს ჩაფხუტს ან წელიწადში ერთხელ იყიდის, ის ზოგი გატყდება, ზოგი ამორტიზირებულია, უსაფრთხოების ფეხსაცმელს არ შეიგეს. თუ მოხდება უბედური შემთხვევა, აი ეს არის აისბერგის ძირი. რამდენ რამეს გამოიწვევს იქიდან. ესე იგი, რა თქმა უნდა, იქ მივა ექიმი. ექიმს მოყვება პოლიცია საგამოძიებო, ჩაერთვება მონიტორინგის სამსახური, პირდაპირ საქმეს მოწდება. აი ახლა წარმოიდგინეთ, ეს რომ ბიზნესმა გააცნობიეროს ასევე ხალისი თანამშრომლების, როდესაც თანამშრომელი გრძნობს თავს დაცულად, ბევრად უკეთესად მიდის საქმიანობა. ასე რომ მე ერთი ჩემი ლექტორის მასწავლებლებში გამიმართლა, გადასარევი ლექტორი მყავდა ინსტიტუტში, ოთარ მაღლაფერიძე იყო პოლიტეკონომიას მასწავლიდა და ეგეთი რეალურად როცა უთხარი რომ ეს ხო არ არის ის მომენტი საბჭოთა პერიოდში როდესაც რეალურად ამას პრაქტიკაში დავნერგავთ. იცით, მე ვიძულებული ვარ ესე გასწავლოთ. სინამდვილეშიო დარჩითო ლექციების მერე და განახებთო რეალური რა არისო და არის ფორმულა ფული პლუს პატარა ფული. ჩვენ გვასწავლინდნენ რომ ესე იგი კაპიტალისტი მოგებას ღებულობს შრომელთა ექსპლუატაციის ხარჯზე. ესო არ არის სწორიო. მე უბრალოდ გასწავლითო. კაპიტალისტიო მოგებასო ღებულობსო შრომის სწორი ორგანიზაციის ხარჯზეო. აი ზუსტად ეს არის შრომის სწორი ორგანიზაცია. აქ არის დიდი დიაგრამა, რომელიც იწყება ერთგვერდიანი პოლისით. ანუ პოლიტიკა შრომის უსაფრთხოების საკითხში, რომელიც გაწერილი უნდა იყოს ხელმძღვანელის დირექტორის მიერ. შემდეგ იწყება დაგეგმა, დანერგვა, ორგანიზება, შეფასება, აქ შედის მონიტორინგი, მაკროკორექტირებელი და პრევენციული ღონისძიებები და შემდეგ უკვე ესე იგი ეს ყველაფერი აუდიტით მთავრდება. აი თუ ამ დიაგრამას დავიცავთ, აი ეს არის მე სრულყოფითი ღონისძიება. არ დავიცავთ და ბევრი ხალხი რო იღუპება, ახლა ხო არ დაგეთანხმებათ, ახლა ყველამ გისმინათ ბიზნესმენო, რა სწორს ამბობს, მოდი ყველაფერს არის ზოგადად. ესე იგი, ამიტომ იმ ბიზნესმენს, რომელიც შეგვეწინააღმდეგება, ხო მამაში, მას არ აქვს ინფორმაცია. კაი ბიზნესმენი და კაი ბიზნესის მართვა, მხოლოდ ამით შეიძლება. სხვანაირად გამორიცხულია ბიზნესის სწორი მართვა. ანუ სახელმწიფომ თლიანად უნდა დაიბანოს ხელები მაგას ხდება. არა, სახელმწიფომ კანონი უნდა გამოსცეს. აი სახელმწიფო ახლა აპირებს უკვე მზად არის კანონ პროექტი, პერიოდულად მიგზავნიან, პირველად თუ ქონდა 58 კორექცია ამ კანონ პროექტთან, ბოლოს უკვე 36 მქონდა. ეხლა საბოლოო ვერსია და კანონ პროექტში რა წერია, ანუ ისევ ნებაყოფლობითია, ისევ რაღაცა რეკომენდაციის უფლება რჩება, რომელიც მართლა როდესაც კანონი შევა ძალაში და ეს კანონ პროექტი არ იქნება, ყველა ორგანიზაციას მოეთხოვება შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის ან სამსახურის შექმნა. და ეს იგი განახორციელებს იმ ეგრეთ წოდებულ space-ებს, რომელიც დღეს თითქმის ყველა კომპანიაში არსებობს. ბიზნესმენის გაერკვევა ამ საკითხებში და მიხვდება, რომ ეს მართლა სასარგებლოა. აი თუნდაც ავიღოთ პირველადი ინსტრუქტაჟი ჩატარება. კომპანიაში, როდესაც მიდის ადამიანი, აუცილებელია საკანონმდებლო მოთხოვნა. პირველადი უსაფრთხოების ინსტრუქტაჟის ჩატარება. როდესაც რაღაცა მოუვა ამ ადამიანს, ხომ, იგი ხო ინფორმირებულია. უკვე ბიზნესმენს ალტერნატივა აქვს იმ კუთხით, რომ ესე იგი მე ჩაუტარე ყველაფერი, ვატარებ პერიოდულ ტრენინგებს, აქ მოკლება მოხდება მონიტორინგის სამსახურის მხრიდან. სხვადასხვა ის 25 კაცი მონიტორინგის სამსახურშიც აქტიური თანამშრომლობა მაქვს. მათთან ჩემი მომზადებულები არიან. ყველაფერს ერთ-ერთში მოამოწურავთ. შემრჩევა, იმიტომ რომ დამსაქმებელთა ასოციაციასთან მხოლოდ ვიწყებთ ჩვენ ახლა თანამშრომლობას. ძალიან საინტერესო იყო. გაცნობაც, თქვენთანაც საუბარიც. მე ერთის იმედი მაქვს, რომ თქვენთან პირდაპირ ეთერში, ბატონ დავით, არაერთხელ მომიწევს გადავამოწმო. ამ ეთერების შემდეგ გაიზარდა თუ არა კომპანიების რიცხვი, ვინც დაინტერესდება და მიყვება, ასე ვთქვათ, BIP-ის, ლომისის, ავერსის ქცევას და დანერგავენ თუ არა ამ უსაფრთხოების სტანდარტებს. ცხადია, ნებაყოფლობით და მენტალობიდან გამომდინარე.
მადლობა დავით ჩიჯავაძეს, იგი დამსაქმებელთა ასოციაციის შრომის უსაფრთხოების ცენტრის მიცოდეთ ის არის ILO-ს სერტიფიცირებული ტრენერი. მადლობა ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. ამასობაში კი ზაზა აბაშიძე შემოგვიერთდა სტუდიაში და წინასწარ გვაინტრიგებს, რომ მაგარი საინტერესო თემა მოამზადა. სადაც დილამშვიდობის, აბა რა ხდება ჩვენ თავს ერთი გითხარი. დილამშვიდობის მე შევითავსე რაღაც კოპერფილდის როლი და ევროპის დედაქალაქები გავაქრე სულ ცოტა ხნით და პრინციპში აი ამ ექსპერიმენტს შემოგთავაზებ. თუ წარმოგიდგენიათ ქვეყნები საკუთარი დედაქალაქების გარეშე, თუ არა, მაშინ გეტყვით რომ ერთ-ერთმა გერმანულმა კვლევითმა ორგანიზაციამ სულ ახლახას ანგარიში გამოაქვეყნა. სადაც ევროპის არაერთი ქვეყანა საკუთარი დედაქალაქის გარეშე არის წარმოდგენილი და ნაჩვენებია თუ რა დოზით შეიძლება შემცირდეს ამ შემთხვევაში ამა თუ იმ ქვეყნის ეკონომიკა. ცნობილია რომ დედაქალაქებში ეკონომიკის საკმაოდ დიდი ნაწილია თავმოყრილი, ამიტომ მოდით ერთად გავეცნოთ თუ რა ვითარება იქნებოდა ევროპაში იმ შემთხვევაში, თუ კი ცოტა ხნით სხვადასხვა დედაქალაქებს გავაქრობდით. მაშინ ასე ჩამონათვალი შემდეგნაირად გამოიყურება. პირველ ადგილზე საბერძნეთია, კვლევის მიხედვით გაირკვა, რომ ათენის გარეშე ქვეყნის თლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე თითქმის 20%-ით, უფრო ზუსტად კი 19.8%-ით შემცირდება. დაახლოებით ანალოგიური მდგომარეობა იქნებოდა სლოვაკეთში, ცოტა ხნით ბრატისლავას თუ დავივიწყებდით, კვლევა ამ შემთხვევაში საბერძნეთთან შედარებით 1%-ით ნაკლები იქნებოდა და 18.9% შეადგენდა. კარგი ამბავი, არც საფრანგეთს ეწეოდა პარიზის გარეშე, ტურისტების ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ქალაქი ფრანგული ეკონომიკის მნიშვნელოვანი სვეტია. პარიზის გარეშე მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე საფრანგეთში 14.8%-ით შემცირდებოდა. პოტენციური კლებით მეოთხე ადგილზე ჩეხეთია, სადაც პრაღის გარეშე -14.2%-იანი მაჩვენებელი დაფიქსირდებოდა. მეხუთე და მეექვსე ადგილს დანია და ფინეთი ინაწილებენ, როგორც აღმოჩნდა კოპენჰაგენის წილი 14.1%-ია, ხოლო ჰელსინკის 13.2%. შემდეგი პორტუგალია, სადაც ეკონომიკა ისედაც არ ყვავის, თუმცა თუ კი უფრო უარეს დღეში წარმოვიდგენთ ქვეყანას და მას ლისაბონსაც მოვაცილებთ, მაშინ ვნახავთ, რომ მშპ-ს მაჩვენებელი ერთ სულ მოსახლეზე 12.8%-ით შემცირდებოდა, რაც ცხადია კიდევ უფრო მძიმე დღეში ჩააგდებდა ქვეყანას. 12%-იანი იქნებოდა კლება შვედეთში, თუ კი სტოკჰოლმი ქვეყანას გამოეყოფოდა, ანდაც დედაქალაქობაზე უარს იტყოდა, თუმცა საბედნიეროდ მსგავსი არაფერი ემუქრება ქვეყანას და სავარაუდოდ კალსონით შვიდად განაგრძობს ფრენას და მოსახლეობაც მაღალი გადასახადების გადახდას უზრუნველი ცხოვრების დიდი ბრიტანეთი ლონდონის გარეშე ამის უბრალოდ თქმაც კი შემზარავად ჟღერს, თუმცა ეკონომიკის ენაზე ლონდონის გაქრობა 11%-იან კლებას ნიშნავს ბრიტანეთში მთლიანი შიდა პროდუქტის მხრივ ერთ სულ მოსახლეზე. ჩვენ ჩამონათვალში პოლონეთია პირველი ქვეყანა, რომელიც 10%-ზე ნაკლებ კლებას განიცდიდა ვარშავის გამოკვლევის შემთხვევაში, ზუსტად კი ეს მაჩვენებელი 9.5% იქნებოდა. შემდეგი ბელგიაა, რომელიც ბრიუსელის გამოკვლევით საკუთარ მოქალაქეებს 8.6%-ით გააღარიბებდა, რაც შეეხება ესპანეთს, აქ სიტუაცია მართლაც რთულადაა. ჰიპოთეტურად მადრიდის გამოკვლევის შემთხვევაში ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი 6%-ით დაიკლებდა, თუმცა ეს ახლა ვის ადარდებს საერთოდ. შეგახსენებთ, რომ სულ ცოტა ხანში შესაძლებელია ქვეყანა მართლაც გახდეს სეპარატიზმის მსხვერპლი და კატალონია ცალკე გავიდეს, რაც მისმა ლიდერმა კარლეს პუჩდემონმა მორიგ-ჯერზე გუშინაც დააანონსა. მოკლედ ჯობს რომ ესპანეთს შევეშვათ, თავისი პრობლემები ისედაც არ აკლიათ და დავტოვოთ ცოტა ხნით მარტო. ყველაზე მცირე კლება კი ორ ქვეყანაში, ავსტრიასა და იტალიაშია მოსალოდნელი, ვენის არარსებობის შემთხვევაში ავსტრიაში ვარდნა 5.7% იქნებოდა, ხოლო რომის გაუჩინარების შემთხვევაში იტალიაში ანალოგიური მაჩვენებელი 1.6% იქნებოდა. აი სულ ბოლოს კი საინტერესოა თავად გერმანიის შემთხვევა, სადაც როგორც კვლევარები აცხადებენ, ბერლინის გაუჩინარების შემთხვევაში ქვეყანაში მშპ-ს არათუ კლება, არამედ 0.2%-იანი მატება იქნებოდა. Poor but sexy, ანუ ესე არის შეფასებული ბერლინი, ღარიბი, მაგრამ სექსუალური, სწორედ კვლევარები ასე აფასებენ გერმანიის დედაქალაქს და მათი თქმით, უმუშევრობის მაღალი მაჩვენებელი, სიღარიბე, ინფრასტრუქტურისა და საგანმანათლებლო სისტემის მოუწესრიგებლობა ბერლინში მეტად იჩენს თავს, შესაბამისად გერმანიდან მისი გაუჩინარების შემთხვევაში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე უფრო მაღალი მაჩვენებლის იქნებოდა, ვიდრე ის ეხლაა. ესეთი უცნაური დასასრული მოყვა ამ კვლევას თავად გერმანელებმა საკუთარ ქვეყანას გამოუტანეს ესეთი რაღაც დაუნდობელი. მიზანი რომ ბერლინთან დაკავშირებით ექსპოზიცია დააფიქსირებინა. კი, დიდი არ მე პრინციპში ამ ხდება მიუნხენი რომ გამოვაკლოთ, მაგრამ აი მიუნხენი რომ გამოვაკლოთ, მე დიდი ერთი ძალიან დიდი კლება იქნება და ამ შემთხვევაში იტალიის დივერსიფიცირება კი, იტალიაშიც ერთი სულ რაღაცა პროცენტი ხარ, წარმოგიდგენთ. რაც ძალიან მცირე არის თუ შევხედავთ რომის ქალაქებს. აი არის დავიანგარიშოთ ხორთ გვეცადა
თბილისი რო გავმოვიდე. თბილისის მთლიანში და მთლიანში და პროდუქტი. მე ყოფნა არ ყოფნის კითხვა შეიძლება დაისვას საერთოდ შექსპირისეულიან. ანუ მე რამდენად 70%. რაღაც გავსი იქნებოდა აუცილებლად. თორემ საინტერესო არის ეროვნულ დონეზე სხვადასხვა ქალაქების მიმართულებისთვის ეგ გავაკეთოთ. კლიანტში და პროდუქტის წილი თბილისზე რამოდის გარეშე გახალისდა სექსიზე ჩვენი საეთერო რა ცოტა უნდა ადამიანებს ბედნიერებისთვის გავიდეთ რეკლამაზე იქნებ რაიმეს ეწიონ ბეცამ ცირეხნის განმავლობაში შემოსავლებთან ერთად გისურვებთ ყველას ბევრ სიამოვნებას რეკლამის დრო არის ტერაპიაზე ქალაქის სიახლეებს არ გვაკლებს, მათ შორის არც ეკონომიკის განვითარების ნაწილში და დარწმუნებული ვარ, რომ ის თემა, რომელზეც ჩვენ რეკლამამდე ვსაუბრობდით, ამ მიმართულებასაც აუცილებლად მოიცავს. კომპანია თეგეტა მოტორსმა მომხმარებელს სპეცტექნიკის მიმართულებით ახალი სავაჭრო ცენტრი შესთავაზა. თუ რა არის ის განსხვავებული მახასიათებლები, რითაც ახალი მაღაზია იქნება დატვირთული, ნახოთ სიუჟეტში და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. სპეცტექნიკა, მათი სათადარიგო ნაწილები და აქსესუარები სწორედ ამ სეგმენტზე გაზრდილი მოთხოვნის გამო კომპანია თეგეტა მოტორსი თბილისში, ბელიაშვილის ქუჩაზე ახალ მაღაზიას ხსნის, რომელიც მთლიანად აღნიშნული მიმართულებით იმუშავებს. მაღაზიაში წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა წამყვანი საერთაშორისო ბრენდების პროდუქცია, რომელიც მაღალ ხარისხთან და გამძლეობასთან ასოცირდება. დღეს გავხსენით სპეცტექნიკის მიმართულებით სპეციალიზირებული ახალი სავაჭრო ობიექტი, რომელიც იქნება JCB-ს, Hyundai-ს, Komatsu-ს და ყველა იმ სპეცტექნიკის ატოსათადარიგო ნაწილების შეთავაზებას გააკეთებს მოხმარებელზე. ეს არის სპეციალიზირებული მაღაზია. ჩვენი მოხმარებელი ყოველთვის სხვა ობიექტებზე იღებდა ასეთ მომსახურებას, მაგრამ იქ იყო უფრო შერეული და საავტომობილო პარკი. თეგეტა მოტორსის ახალ ფილიალში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე პროდუქციის გაზრდილი ასორტიმენტია, რომლის შეძენაც მომხმარებლებს შეეძლებათ როგორც ნაღდი ანგარიშწორებით, ისე განვადებით. ამასთან როგორც ადგილზე გვეუბნებიან სავაჭრო ობიექტში წარმოდგენილი იქნება როგორც ორიგინალი, ისე მისი ალტერნატიული პროდუქცია. თანამშრომლობთ ასევე ჰენგსთან, ასევე მანფილდერთან, თანამშრომლობთ ევროპულ ფლიტკართან, რაც უმაღლესი ხარისხი არის, პრემიუმ ხარისხი არის. და გვაქვს ასორტიმენტი ძალიან კარგად გაშლილი. ჩვენ კიდევ უფრო ვაპირებთ გაფართოებას ამ მიმართულებით ასორტიმენტი როგორც იცით სამშენებლო სამუშაოები ვითარდება, იზრდება, ასორტიმენტიც შესაბამისად უნდა მიხვეს. რაც გვაქვს ჯერ კიდევ ბოლომდე აუთვისებელი მიმართულებითაც აუცილებლად გავფართოვდებით. თეგეტა მოტორს ქართულ ბაზარზე მრავალწლიანი ოპერირების შემდეგ ბევრი ერთგული მომხმარებელი ჰყავს. ახალი მაღაზია მოემსახურება როგორც საცალო, ისე კორპორატიულ კლიენტებსაც, რომელთათვისაც ეს სავაჭრო ობიექტი ბევრ პრობლემას გადაჭრის. 2010 წლიდან არის ჩვენი კომპანია და თითქმის 100% თანამშრომლობ თეგეტა მოტორსთან. ჩემი ობიექტიც მდებარეობს ბელიაშვილის ქუჩაზე, ცოტა საწვალებელი იყო რომ იყო პეპელაზე ეს ამათი ფილიალი და ძალიან სასიხარულოა რომ დღესდღეობით ახლო გვექნება ყველაფერი და დროულად მოგვაწვდიან უფრო. კომპანია 22 წელია, რაც ადგილობრივ ბაზარს მსოფლიოში წამყვანი 300-მდე უმსხვილესი ბრენდის პროდუქციას თავაზობს. თეგეტა მოტორსი ავტოინდუსტრიაში დღესაც ერთ-ერთ მოწინავე პოზიციას ინარჩუნებს. როგორც კომპანიის მენეჯმენტში გვეუბნებიან, სამომავლოდ თბილისის სხვადასხვა უბნებში სავაჭრო ობიექტების დამატება კიდევ იგეგმება. გიორგი მშვილდაძეს თეგეტა მოტორსის გენერალური დირექტორის მოადგილეს მასპინძლობ საქმიანი დილაში. მადლობა ანკიჯოხაძეს ამ სიუჟეტისათვის, თუმცა კიდევ უფრო ბევრი რომ გავიგოთ მომხმარებლებმა ამისათვის, რა სიახლეებს შემოგთავაზებს თეგეტა მოტორსი. მე როგორც ერთ-ერთი მომხმარებელი იმ სერვისის, რომელსაც თეგეტას თავაზობს მომხმარებელს, უფრო მეტი რომ გითხრათ, რატომ უნდა ავირჩიო ბელიაშვილი, თუ ამის საჭიროება დგას, თუ შემიძლია სხვა სერვის ცენტრებზე გადავანაწილო, თქვათ ტერიტორიულად, სადაც მაწყობს, რომ რამდენიმეგან არის თეგეტა წარმოდგენილი თითქმის რამდენიმე უბანში. დიახ, ჩვენ იცით რომ ვებსახურებით ძალიან ფართო სპექტრს საავტომობილო პარკის, ეს არის სუბუქი ავტომობილები, ეს არის სატვირთო ავტომობილები,
და არის სპეციფიკის მიმართულება. იცით რომ ბოლო პერიოდში საგზაო სამშენებლო სამუშაო ინფრასტრუქტურის პროექტები ბევრი წავიდა, ბევრი ტექნიკა შემოვიდა, მას სჭირდებოდა მომსახურება არა შერეულად, ყველას ერთად მომსახურება, თან სპეციალიზირებული მაღაზია გაიხსნა და ამით საშუალება ეძლევა ორგანიზაციებს იმათთვის სპეციფიკის ნაწილებით არის საბურავების ეთებით აინტერესებული, მხოლოდ აი ამ კუთხით მოვიდნენ და ვიღონის მომსახურება და იქ ასორტიმენტი პროდუქცია გაცილებით მეტია ვიდრე სხვა ნებისმიერ ფილიაში. და საშუალება აქვს და ყველა კი რაც კი არის მისი მოთხოვნა, ანუ საწოლეულობას დიდია. პროდუქტის სხვადასხვა ლოკაციიდან შეგროვება ერთიანად მიიღებენ მომსახურებას. თეგეტას შემთხვევაში, როდესაც ანუ ჩვეულებრივი მსუბუქი ავტომობილის მფლობელები იღებენ მომსახურებას, ნამდვილად გამოარჩევს ამ კომპანიას კონსულტანტები, ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ ეხმარებიან მაგალითად ჩემნაირებს, რომლებიც არ იციან მანქანის მთლად მოწყობა და ასე შემდეგ, იმ ინფორმაციით, რაც საჭირო არის ავტომობილის მფლობელისათვის. ამ შემთხვევაში თუ დაგჭირდათ განსხვავებული სპეციალისტების, ვთქვათ, ამ მაღაზიის აღჭურვა, გადამზადება ან რაიმე სხვა მიმართულებით სამუშაოების ჩატარება. დიახ, მუდამ ვზრუნავთ, რომ ჩვენი კონსულტანტის დონე საერთოდ მომსახურების დონე იყოს ძალიან მაღალი, როგორც სერვისის კუთხით, ისე ცოდნის და ტექნიკური ცოდნის კუთხით. და ამაზე არის მუდამ მუშაობა ჩვენ სასწავლო აკადემია, თეგეტა მოტორის აკადემიაც დავაარსეთ, უკვე ავტორიზაციას მივიღებთ ამ წლის ბოლოს და ოფიციალურად შეგვიძლია უკვე სერტიფიკატები და დიპლომები გავცეთ. ეს მხოლოდ თქვენი მომავალი თანამშრომლების გადამზადებას სახდენთ თუ არა მარტო ჩვენი თანამშრომლების, არამედ სხვა აბსოლუტურად ნებისმიერ მსურველს შეუძლია ჩაირიცხონ ამ სასწავლებელში და მიიღონ ის კურსები, როგორც მექანიკოსის, ელექტრიკოსის, ისე სხვა კურსები აირჩევენ თავიანთ სპეციალობას და ძალიან მოთხოვდაადია საქართველოში, რაც თავარია აქ ხებულოს როგორც თეორიულ ცოდნას, ისე პრაქტიკულ ცოდნას თეგეტა მოტორში. და გადაწყვეტეთ რომ ასეთი სასწავლო ცენტრი გააკეთებინათ? იმიტომ გადაწყვეტეთ რომ მომზადებელი ჩვენ დაახლოებით 650 ჩვენთან მარტო მუშაობს მექანიკოსი ხელოსანი, რომელიც მანქანებს აკეთებს და მათ ნახეთ და არავითარ თვითნასწავლი არიან ბევრი და იმათი გადამზადება, იმიტომ რომ დღეს ტექნოლოგიები ისე მიდის და უახლესი მანქანები შემოდის, რომ ისინი ესე მარტო გადამზადების გარეშე ვერ გააკეთებენ. ამიტომ საჭიროა სასწრაფოდ რომ ყველა თანამედროვე ტექნოლოგია ერთ წელიწადში, ორ წელიწადში ისე სწრაფად იცვლება, რომ მისი გადამზადება და სპეციალურად ტრეინინგებია საჭირო. გარდა ამისა, ბევრს აქვს სურვილი, რომ არიან ნიჭიერები განსაკუთრებით რეგიონებში, ჩვენ ამას ბათუმშიდაც ვაკეთებთ, გვინდა გავაკეთოთ, რუხში გავუშვათ, ქუთაისში გავუშვათ. არიან ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც უნდა დაეფლონ ამ სპეციალობას, მაგრამ არ აქვს თქვა პირობები რომ ისწავლონ, ამის გამო დაისწავლონ. არის რამე საერთაშორისო სტანდარტი, თქვა რომლის დაკმაყოფილებაც გინდათ რომ მიაღწიოთ, ან დღეს უკვე არსებობს რომ ის თქვა მიმართულები რომთან დაკავშირებითაც გაქვთ რაღაცა ზღვარი, რომ აი ამ სტანდარტს აუცილებლად დაკმაყოფილებს ადამიანი, რომელიც თქვა თქვენთან დასაქმდება ან თქვენ სასწავლებელში მიიღებს განათლებას. კი, რა თქმა უნდა, კომპეტიციის ზღვარი ჩვენთანაც არის, რომ გარკვეულწილად როცა მოდის, მას ელექტრობას რომ მოკიდებს, ელემენტარულად უნდა იცოდეს და ესმოდეს. ანუ გულისხმობ რაღაცა ჩარჩო, თქვა ფორმატი არსებობს თუ უშუალოდ ამოწმებენ? კი, სტანდარტები რა თქმა უნდა, როცა ისწავლის, მე გამოცდებია სპეციალურად, რამდენად მან აითვისა ეს ყველაფერი. ჩვენ თუ საერთოდ კომპანიის სტანდარტებზე ვიტყვით, როგორც დაწყებული ISO სტანდარტები, როგორც მენეჯმენტში, აქ შედის ყველაფერი მარაგების უსაფრთხოება, მომსახურება და ყველაფერი შედის ამ სტანდარტში და ამას უკვე 2008 წლიდან ყოველ წელიწადს ვიღებთ ISO სტანდარტს და ეს ნიშნავს, რომ კომპანია ძალიან მაღალი დონის კომპანიაა და შესაბამისად ყველა ეს კუთხე, რაც რომ განსაკუთრებით კონსულტანტების და ხელოსნების დონე იყოს ძალიან მაღალი, რომ კლიენტმა მიიღოს მაღალი და ჩვენი კომპანია გვინდა რომ ამით იყოს გამორჩეული, ამას ვაკეთებთ ყველაფერს. 22 წლის ისტორია პრინციპში ძალიან ბევრი თქმის შესაძლებლობას იძლევა. სანამ ისევ მაღაზიას დაუბრუნდებით, რომელიც აუცილებლად კიდევ უფრო დეტალურად უნდა განვიხილოთ, ბრენდები, რომელიც ამ შემთხვევაში თქვენთვის არის გამორჩეული თეგეტა მოტორისათვის, ვიცი რომ 300 აღწევს, თითქმის თუ აჭარბებს, ძალიან წარმომადგენლობითი არის, მაგრამ რომელი არის უპირატესი თქვენთვის იმ სტანდარტიდან გამომდინარე, რომელიც ამ წლების განმავლობაში მათ შორის ამ კომპანიამ დაუმკვიდრა საკუთარ თავზე, პრინციპში ბაზარზე შექმნა ის ზღვარი, რომლის ქვევითაც სწორდებიან სხვა კომპანიები.
მე გეტყვით რომ ჩვენ დავიწყეთ თავიდან ავტოსათარგმნო ნაწილებით და საბურავებით აქ გამოვარჩევდი მე Bosch, Shells, Hengs, Vartas ამის შემდეგ სტანდარტები შევქმნით და ამის შემდეგ უკვე ჩვენ მივიღეთ დილერობა MAN-ზე ესა გერმანული კონცერნი უძლიერესი სატვირთო მანქანებში JCB-ზე ინგლისური კომპანია Toyota-ზე ვართ Toyota-ს დილერები მივიღეთ Porsche-ს დილერობა Mazda-ს დილერობა და ეს უკვე ჩვენ ავედით ძალიან მაღალ სტანდარტზე იმიტომ Porsche-ს დილერი ხდები თუ შენი სერვისი და მომსახურება არ არის მაღალი დონეზე უბრალოდ ვერ გახდები Porsche-ს დილერი Toyota-ს დილერიც ნიშნავს რომ ყოველ სტანდარტი რაც არის სოფლიოში უმაღლესი სტანდარტი შენ აკვაყოფილებ ამ სტანდარტს და ხარ უკვე დილერი ამიტომ ჩვენ ამ სოფლიო ბრენდებთან ურთიერთობამ და ჩვენ ვცდილობთ რომ ვიყოთ ხოლო და ხოლო იმ კომპანიებთან რომელიც ტოპ სამეულშია გვასწრებს რომ ჩვენ შევინარჩუნოთ მაღალი დონე იმიტომ იმათი ტრეინინგები უცხოელებში ანუ თელს რეგიონში სამოულო გეგმებთან დაკავშირებით მინდა გითხოთ გეგმებს თუ არა თეგეტა მოტორზე ახალ პროფილურ თქვა სერვის ცენტრის შემოთავაზებას მომხმარებლებისათვის ან ახალი ცენტრის დამატებას რომელიმე რეგიონში ბათუმში მომავალ წელს უკვე დავიწყეთ პროექტზე მუშაობთ ესა 15 მილიონი ლარის მეტი იქნება ეს პროექტი დაждდება და უნივერსალურ დიდ ცენტრის გაკეთება გვინდა აჭარის რეგიონში კონკრეტულად ბათუმში ეს იქნება სატვირთოსი ეს იქნება მსუბუქი ეს იქნება სპეცტექნიკის მიმართულება და თეგეტა მოტორსის აკადემია სასწავლებელიც რომ შესაძლებლობა გქონდეს ადგილობრივი ახალგაზრდები დასაქმდნენ და იქვე გაიარონ ცოტა და ეს ჩვენ სულ მინიმუმ 15 მილიონი ეს ფიქრობთ რომ თელ დასავლეთ საქართველოს მომსახურება თუ აპირებთ რომ უკვე ეს მარტო აჭარაში და ჩვენ ქუთაისშიდაც გაფართოვდით ზუგდიდის კორძეთ რუხის რუხი იცით რომ აფხაზეთის საზღვართან არის და ბევრი აფხაზეთიდან ბევრი გადმოდის ჩვენთან სერვისის მისაღებად ამიტომ ძალიან დიდი პროექტები გვაქვს როგორც საქართველოში ისე აი იცით რომ ბაქოში უკვე თეგეტა მოტორსი ორი ფილიალი გახსნა მალე ვაპირებთ მომავალში გვაქვს მესამე ფილიალის გახსნა და მე შემდეგ სერვისი და ამიტომ სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით რა გეგმები გაქვთ? დიახ აზერბაიჯანში გვაქვს გაფართოების ძალიან დიდი გეგმები გვინდა მართალია ვფრთხილობთ და ნელა ვგვირდებით მაგრამ წიწი მივიწერთ ასე რომ ნახოთ ჩვენი აუცილებლად მიგადევნებთ თვალს რუხთან დაკავშირებით არაერთხელ აგვნიშნავს ამავე სტუდიაში რომ ეს ნამდვილად განსაკუთრებით მნიშვნელოვანი პროექტი არის და მე წარმატებას გისურვებთ ყველა მიმართულებით საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც რა თქმა უნდა თქვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ველოდებით სიახლეებს და ამ ყველაფერთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ბიზნეს მედია საქართველოს საქმის კურსში ჩააყენებს ჩვენ მაყურებელს და ამ კითხვას ვებგვერდზე bm.gr ახლა კი კიდევ ერთ ფორუმთან დაკავშირებით მინდა რომ ინფორმაცია მივიღოთ თბილისში სამედიცინო ფორუმი იხსნება დღეს სადაც 3 დღის განმავლობაში წარმოადგენელი იქნება სამედიცინო ტექნოლოგიები და აპარატურა ესთეტიკური მედიცინა სტომატოლოგია და სტომატოლოგიური აპარატურა მომხმარებელს კი შესაძლებლობა იქნება გაეცნოს და დაათვალიეროს სამედიცინო სფეროში არსებულ თანამედროვე სტანდარტებს და შესაძლებლობებს მარიამ ადამია იმყოფება რა თქმა უნდა ფორუმზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვრთება და ღონისძიების დეტალებს გაგვეცნობს სტუმრებთან ერთად მარიამ დილა მშვიდობის რა ხდება საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში დილამშვიდობის ანა როგორც შეინაღნიშნე დღეს თბილისში 2017 წლის სამედიცინო ფორუმი იხსნება რომელსაც ტრადიციულად 3 დღის განმავლობაში საგამოფენო ცენტრი ექსპო ჯორჯია მასპინძლობს მე-11 პავილიონი და რომლის ფარგლებშიც დარგში მოღვაწე პროფესიონალი ადამიანები გააცნობენ მომხმარებლებს და დამთვალიერებლებს 3 დღის განმავლობაში საკუთარ პროდუქციას ასევე ისაუბრებენ სიახლეებზე და დარგში არსებულ გამოწვევებზე სულ მონაწილეობას იღებს 12 სხვადასხვა ქვეყნიდან 60-ზე მეტი მონაწილე ასევე საინტერესო ინფორმაცია არის ისიც რომ ფორუმის გახსნის დღესთან დაკავშირებით მაუწყებლობას იწყებს სამედიცინო რადიო სახელწოდებით Live FM, რომელიც რომელიც ასევე ფორუმის მხარდამჭერია და ორგანიზატორია და მსმენელს გააცნობს პერმანენტულად სიახლეებს როგორც ფორუმიდან, ასევე უშუალოდ სამედიცინო სფეროდან. ასევე აქვე დავამატებ, რომ გარდა გამოფენა გაყიდვებისა, ღონისძიების ფარგლებში მონაწილეები საქმიანი შეხვედრებსაც გამართავენ, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი წინაპირობაც არის სამომავლო ურთიერთთანამშრომლობის. მე შევეცდები ახლა უშუალოდ მონაწილე
მონაწილეები გაგაცნობთ. პირველი მონაწილე ეს არის ნატალი ჯგუფი და მის დამფუძნებელს გაგაცნობთ ნატალია თოლორაიას დილა მშვიდობისა. ქალბატონ ნატალია, მადლობა რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად ენერგიულად. უფრო კონკრეტულად რომ გაგაცნოთ რა პროცედურები მიმდინარეობს ახლა თქვენი სტენდთან და რას ნახავს აქ მოსული მომხმარებელი და დამთვალიერებელი 3 დღის განმავლობაში. დილა მშვიდობისა, მივესალმები მთელ საქართველოს, თქვენს ტელემაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა. წარმოვადგენთ ჩვენ სამედიცინო აპარატურებს, ესთეტიური მედიცინისა და სილამაზის სალონების აღჭურვილობას, ასევე კოსმეტიკურ საშუალებებს. მინდა გითხრათ, რომ როგორც შესაძლებელი იქნება პროფესიონალური მომხმარებლისთვის დათვალიერება და შეძენა, ასევე საბოლოო მომხმარებლისთვის იქნება თმისა და სახის დიაგნოსტიკა სრულიად უფასოდ და შერჩევა პროფესიონალური 50%-იანი ფასდაგლებით. ეხლა ჩვენ ვდგევართ სტენდთან, რომელს ჩვენ სტენდთან ერთ-ერთ მხარე, სადაც წარმოდგენილი არის ლაზერული აპარატები. ერთი ეს არის ალექსანდრიტის ლაზერი მუვეო, რომელიც არის უახლესი და მინდა ვთქვა, რომ ერთადერთი, რომელიც საფირის თავის მეშვეობით ხდება სრულიად უმტკივნეულოდ. ხედავთ, მამაკაცი არის და მამაკაცისთვის ყოველთვის ძალიან ისეთ პრობლემატურია. ესე იგი, წარმოდგენილი არიან ექიმები, რომლებიც როგორც პროფესიონალებს, ასევე საბოლოო მომხმარებლებს აუხსნიან ამ აპარატის ასევე წარმოდგენილი გვაქვს სახის წმენდის დიგლოუს აპარატი, რომელიც ოქროს მედალი აიღო. ეს არის სრულიად უმტკივნეულო ლანჩის დროს შესაძლებელი, რომელსაც აქვს თავისი ერთჯერადი თავები, როგორც ხედავთ, ანუ შესაძლებელია როგორც პროფესიონალებისთვის, ასევე საბოლოო მომხმარებლისთვის 50%-იანი ფასდაკლებით იყოს ეს მიღებული. ხედავთ იქით, რომ დიაგნოსტიკა ხდება თმის და კანის დიაგნოსტიკა, ასევე წარმოდგენილია სხვა ჩვენი სტენდის ავეჯი სილამაზის სალონებისთვის, ასევე ჩვენ წარმოვადგენთ SPA კონცეფტს, ეს არის საკონსულტაციო ჯგუფი, რომელიც ეხმარება ბიზნესის დაწყებისთვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მხოლოდ გამოფენის 3 დღის განმავლობაში უპროცენტო განვადებით გვაქვს ალიზინგოს ბანკთან მოლაპარაკება, ანუ ფაქტიურად შესაძლებელი არის, რომ ბიზნესი დაიწყონ ჩვენი და ბანკის დახმარებით სრულიად ძალიან მალე და სწრაფად. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი 20 წლიანი გამოცდილება გვაძლევს იმის მომავალ საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ შეგვიძლია თავიდან ბოლომდე აუწყოთ მთელი ბიზნესი. მადლობა თქვენ მასპინძლობისთვის. მე მაყურებელს კიდევ ერთი მონაწილე მინდა რომ გავაცნო, Medical World-ის დირექტორი დავით ყოლბაია, რომელიც ასევე მონაწილე არის ფორუმის. დილა მშვიდობისა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. უფრო კონკრეტულად რომ მოგვიყვეთ, რა მნიშვნელობის მატარებელი არის ეს ფორუმი, რომელიც ტარდება და თქვენ რა პროდუქცია გაქვთ წარმოდგენილი მომხმარებელს? როგორც ყველა კომპანიას, ჩვენი კომპანიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. გავაცნოთ ყოველ წელიწადს თანამედროვე აპარატურა ჩვენს მომხმარებლებს. ჩვენ წარმოადგენელი გვაქვს ეკოსკოპიის აპარატები, წარმოადგენთ ფიზიოთერაპიულ აპარატებს, ლაბორატორიას, რეანიმაციულ აღჭურვილობას, სუნთქვის აპარატებს, კარდიომონიტორებს, რენტგენის აპარატებს და სხვა საინტერესო აპარატებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მომხმარებლებისთვის. მადლობა ძალიან დიდი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ აქ მოსულ მომხმარებელს 3 დღის განმავლობაში სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებისა თუ სილამაზის და SPA ცენტრების წარმომადგენლები დახვდებიან, უფასო კონსულტაციას გაუწევენ და დაეხმარებიან ყველა მხრივ რითიც შეეძლებათ, ასე რომ მობრძანდით და დაათვალიერეთ Expo Georgia-ს მე-11 პავილიონი. მადლობა მარიამ ადამიანს, მადლობა Expo Georgia-ს საინტერესო ინფორმაციებისათვის და რა თქმა უნდა გამოფენისთვის, რომელიც განსაკუთრებით მედიცინის სფეროში დასაქმებულებს ან ამ სფეროთი დაინტერესებულებს პრინციპში უზრუნველყოფს საჭირო ინფორმაციით, სიახლეებით და იმ ინოვაციებით, რომელსაც თანამედროვე მსოფლიო მათ სთავაზობს. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გვაქვს და სულ რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ დეველოპერული რუბრიკის დროა საქმიანი დილაში, რა თქმა უნდა, ლიკა ქარდავასთან ერთად საინტერესო თემა გელოდებათ. წინ მშენებლობის ახალი კოდექსის განპროექტი პარლამენტში განსახილვად უკვე წარდგენილია. ამ პროექტთან დაკავშირებით კერძო სექტორს გარკვეული შენიშვნები აქვს, ისინი რისკებს ხედავენ, თუმცა არსებობს ალტერნატიული მოსაზრებებიც. მოკლედ, ლიკა ისაუბრებს უფრო ვრცლად ამ თემაზე. პროფესორი ჯორჯი ეჯის დამფუძნებელი და მმართველი დღეს დიმიტრი მხეიძეს მშენებლობის ინსპექტირების აკრედიტებულ პირთა ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარის მასპინძლობს. ლიკა, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს და გითმობ ეთერს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები მაყურებელს. ალბათ დამეთანხმები, რომ მშენებლობის ხარისხი და სამშენებლო საქმიანობის მიახლოება დასავლურ სტანდარტებთან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა სექტორისთვის და თუ იმის შესახებ ვისაუბრებ, თუ რა სიახლეებს გვთავაზობს დღეს ჩვენ ახალი კანონპროექტი. ბატონ დიმიტრი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. თქვენ როგორც ასე ვთქვათ, მშენებლობის ინსპექტირების ასოციაციის ხელმძღვანელი, რას გვეტყვით, რას ნიშნავს ასოციაცია, რა სიახლეებს შემოგთავაზებს ასოციაცია და რას ნიშნავს, ასე ვთქვათ, ორგანო, რომელიც გააკონტროლებს მშენებლობის ხარისხს და მშენებლობის მიმდინარეობას. გეტყვით პირველ რიგში, რომ ეს არც ისე ძველი ახალი თემაა, ინსპექტირების ორგანოები მშენებლობის სფეროში. ეს არის, ესე იგი, საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით აკრედიტებული ორგანიზაციები, რომელთაც აკრედიტაციის სატარებს ეკონომიკის სამინისტროს აკრედიტაციის ცენტრი, რომელიც სხვათა შორის წელს გახდა ევროეას ორმხრივი შეთანხმების ხელმომწერი. ანუ აღიარება მოხდა ჩვენი აკრედიტაციის ევროპის გაერთიანების მიერ. ანუ ეს ევროასოცირების ხელშეკრულების ნაწილია მშენებლობის ინსპექტირების თემა. და ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან ხდება აკრედიტაცია. ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ზუსტად ამ ასოცირების შეთანხმებაში. მესამე თავი არის მიძღვნილი, ესე იგი სტანდარტები, აკრედიტაცია, ინსპექტირება. და ვალდებულებებიც აქვს აღებული საქართველოს, რომ მიუახლოვოთ საქართველოს კანონმდებლობა ევროპულ საუკეთესო გამოცდილებას. ძალიან კარგი. ბატონ დიმიტრი, იმისთვის რომ მიუახლოვოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი მშენებლობის სტანდარტები, ევროასოცირების ხელშეკრულებას და საუკეთესო დასავლურ პრაქტიკებს. ამისთვის ძალიან ბევრი ნაბიჯები გვაქვს გასავლელი. საინტერესოა, რა კრიტერიუმებით ხდება აკრედიტაცია, ასე ვთქვათ, აი ამ ორგანოების, მშენებლობის ინსპექტირების ორგანოების, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ და რამდენად ეს არის რეალური, ასე ვთქვათ, დასაყრდენი იმისა, რომ ჩვენ ნამდვილად ამ რეფორმით მივიღებთ შედეგს და ეს არ იქნება დაუშვათ რეფორმა რეფორმისთვის, ან მხოლოდ ქაღალდზე არ დარჩება. ერთი მინდა ვთქვა, რომ თვით აკრედიტაციის პროცესი არის საკმაოდ რთული და შრომატევადი. ჩვენ ორგანიზაციას დაუშვათ დაჭირდა წელიწადზე მეტი, რომ გაევლო ეს აკრედიტაცია. პირველ რიგში უნდა ყავდეს პროფესიონალი პერსონალი, უნდა გქონდეს დანერგილი ხარისხის მენეჯმენტის სისტემა, არის ესეთი სტანდარტი 17.020 საერთაშორისო სტანდარტი. ISO 17.020. ეს არის სავალდებულო მოთხოვნა, როგორც ეს რასაკვირველია, ზუსტად ამ სტანდარტის მიმართ ხდება აკრედიტაციის ცენტრის მიერ შემოწმება, რამდენად სწორად გაქვს ორგანიზაციაში დაგეგმილი ეს დანერგილი ეს სტანდარტის მოთხოვნები. ეს არის პერსონალის კვალიფიკაცია, პროცესების აღწერა, თითოეული პროცესზე უნდა იყოს ზოგი მენეჯმენტის პროცედურა, ზოგზე უნდა იყოს ტექნიკური პროცედურა, თუ როგორ ტარდება და შემდგომში წელიწადში ერთხელ გეგმიურ მონიტორინგს ატარებს აკრედიტაციის ცენტრი
და თუ არა გაქვს, ანუ ვერ შეინარჩუნე ის დაგეგმილი სტანდარტი, დანერგილი სტანდარტის მოთხოვნები, გაგიუქმდება აკრედიტაცია და დატოვებ ბაზარს ელემენტარულად. გასაგები, აქვე ჩაგეკითხებით ბატონ დიმიტრი, ანუ ერთია აკრედიტაციის მიღება, მაგრამ მეორეა უშუალოდ პროცესის მენეჯმენტი. ანუ რას მოიაზრებს მშენებლობის ინსპექტირების პროცესის მენეჯმენტი და რა ხარისხით იქნება კომპანია ჩართული. აქვე ძალიან საინტერესოა, რომ ვისაუბროთ კორუფციის რისკებზეც, ანუ რამდენად დაცული იქნება მომხმარებელი ბაზარი იმისგან, რომ თქვა არ მოხდება გარკვეული დასკვნების გაყალბება და ასე შემდეგ. ანუ ეს ამაზეც დარწმუნებული ვარ, ნაფიქრია და რა რეგულაციები იქნება ამ მიმართულებით. ზუსტად აქ არის, მაღალია რისკები თვითონ, ძალიან დიდია რისკი კომპანიისთვის. ანუ თუ ეს კორუფციული იქნა ერთხელ ორჯერ დაუშვათ, შეიძლება ყველაფერი შეიძლება რომ გაძურეს ერთი, მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან მალე ეს აღმოჩნდება და შეუჩერდება აკრედიტაცია და ბაზარს დატოვებს, ანუ დაკარგავს ყველაფერს. ბიზნესს კარგავს და რისკი ძალიან მაღალია და ის კომპანია, რომელიც ფიქრობს, რომ ამ გაალბებას გაუვა, უბრალოდ იქნება ძალიან მოკლევადიანი ეს და დატოვებს ბაზარს და აღარ მიეცემა ოპერირების საშუალება და ზუსტად ერთ-ერთი მიმართულება ჩვენი ასოციაციის ის არის და წესდებაშიც გვიწერია, რომ ჩვენც ვაკონტროლოთ ეს სიტუაცია აკრედიტაციის ცენტრთან ერთად. თქვენ რა ინსტრუმენტები გაქვთ, რომ ეს პროცესი აკონტროლოთ? უნდა ვაკეთებთ ახლა ნერგავთ შიდა აუდიტის, ანუ შიდა მონიტორინგის სისტემას, სადაც სპეციალისტები, ასოციაცია დაიქირავებს სპეციალისტებს და გააკონტროლებენ აკრედიტაციის ცენტრთან ერთად, ასე ვთქვათ, საჯარო სივრცეში განთავსებულ საექსპერტო შეფასებებს. გასაგებია. ბატონ დიმიტრი, საინტერესო ისევ პროცესს რო დაუბრუნდეთ, მართვის პროცესს, თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მენეჯმენტი, აი ამ ასე ვთქვათ ინსპექტირების პროცესის და ამისთვის საჭიროა კვალიფიციური და კეთილსინდისიერი პერსონალი. რისგან შედგება ეს პროცესები და თუ არსებობს, ანუ ხარისხი არის მრავალწახნაგოვანი თემა, აქ როდესაც ხარისხზე ვსაუბრობთ, თავში მოგვდის ვთქვათ კონსტრუქციის სიმტკიცე, სეისმომდგრადობა, ცეცხლმედეგობა, რამდენად ენერგოეფექტურია, რამდენად ასე ვთქვათ გათვლილია გრძელვადიან ექსპლუატაციაზე, მასალები, რამდენად ადამიანის ჯანმრთელობისთვის მავნე მასალები არ არის გამოყენებული და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მრავალწახნაგოვანია ხარისხის დეფინიცია. თქვენ როგორ შეძლებთ აი ამ ყველა წახნაგის ასე ვთქვათ მონიტორინგს და რა ხარისხით ჩაერთვებით თვითონ პროექტში და კიდევ ერთი კითხვა, თუ არსებობს უკვე ლაბორატორიები, სადაც მოხდება ტესტირება იგივე სამშენებლო მასალების, ანუ აკრედიტირებული ლაბორატორიები, მასალების, მათი გამძლეობის, მათი ასე ვთქვათ ვალიდობის და ასე შემდეგ. არსებობს ეგეთი ლაბორატორიები აკრედიტებული ასევე საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით ეს 17.25 ეს ლაბორატორიებისთვის მე მგონი სტანდარტი და ხდება ესეთი ახლა ყველა ტიპის მასალისთვის ვერ ხდება რა საკურველია. ის გარკვეული სკოპი, ანუ მოცვა თუ არის განსაზღვრული რა ტიპის მასალები ექვემდებარება ინსპექტირებას. ანუ ახალი კანონპროექტი აი ამ მიმართულებით ესე დეტალურად თუ შლის ვთქვათ მასალების. მასალების მიმართ ესეთი ძალიან დეტალური ჩაშლა არ არის, მაგრამ მიდის მაგ მიმართულებით მუშაობა, რასაკურველია არსებობს ლაბორატორიები და ეს ვითარდება ეს ბიზნესი, რასაკურველია არის გარკვეულ მასალებზე უკვე არსებობს და იქაც ეგრეა აკრედიტაციას რო გადის მთლიანად უბრალოდ ლაბორატორია კი არ გადის, თითოეულ ესე იგი ტიპის სამუშაოზე გადის აკრედიტაციას და უნდა დაასტუროს, უნდა კონდეს შესაბამისი აპარატურა, რომ ეს შეძლოს ყველაფერი. და მიიღოს აკრედიტაცია. ასევე ეს პროცესი კიდევ ერთხელ რო დაუბრუნდეთ ამ თემას, რას მოიცავს? ანუ თქვენ წარმომადგენელი გეყოლებათ ობიექტებზე? პირველ რიგში იწყება პროექტის ექსპერტიზის ან ინსპექტირების სტადიიდან, ესაა მთავარი და
ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის დაპროექტება საქართველოში. საწყის ეტაპზევე რო იყოს პროექტი სრულყოფილი, ეს არის მთავარი და გადამწყვეტი მომენტი. ანუ ყველა ზუსტადაც ახალი კოდექსის მიხედვით, ესე იგი პროექტის ჯერ გასაკურველი განხილვის პროცესია, მაგრამ კანონ პროექტში მითითებულია, რომ კონსტრუქციები, გეოლოგიური დასკვნა, კონსტრუქციული ანგარიშები და კონსტრუქციული პროექტი, ნაწილი აუცილებლად უნდა იყოს შემოწმებული, ჩაუტარდეს ექსპერტიზა აკრედიტებული ინსპექტირების ორგანოს მიერ. პლუს არის კიდე შენობა ნაგებობების უსაფრთხოების წესები, რომელიც შეიმუშავა ახლა ეკონომიკის სამინისტრომ და წელს 1 იანვრიდან შევიდა ძალაში, ეს უკვე კოდექსი კი არა, ეს არის ტექნიკური რეგლამენტი, მთავრობის დადგენილება. სიუჟეტი გადაცემა დაუთმეთ ამ თემას. ზუსტად მაგ რეგლამენტთან შესაბამისობაზე არქიტექტურული ნაწილი რო იყოს შესაბამისი, მაგაზეც საჭიროა საექსპერტო დასკვნა. თორემ შენებლობის ნებართვას ვერ მიიღებს ორგანიზაცია. და როდესაც ახლა კონსტრუქციული ნაწილი ყველაზე ისეთია, ესე იგი მნიშვნელოვანია ერთ-ერთი, რომ არ მყარი იყოს და არ დაინგრეს შენობა. ბუნებრივია. და აქედან გამომდინარე, როდესაც ესე იგი ეს საექსპერტო შეფასებას გაივლის ყველა ეს კონსტრუქცია, მეტი სანდოობა იქნება და მეტად წყნარად ეძინება იმ შენობაში მობინადრეს თუ ვინც იქნება წარმომადგენელი მესაკუთრებად. ანუ რეალურად არის რასაკურველია ზოგიერთი ორგანიზაციების მხრიდან, რომ აი გაძვირდება, მაგრამ ჩვენ ხო გვინდა გათვლა გავაკეთოთ საბოლოო ჯამში მომხმარებელზე, ხო? როდესაც ყიდულობს ადამიანი, რომ იმან იყიდოს სრულფასოვანი პროდუქტი და არ დარჩეს მოტყუებული. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტია, მე ვფიქრობ. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს ბატონ დიმიტრი, რა რეგულაციები იგეგმება, ვთქვათ, აი ამ ასე ვთქვათ, მშენებლობის ინსპექტირების რეფორმის კვალდაკვალ და კიდევ რა სიახლეებს უნდა ველოდოთ. თუ არის გარკვეული კალენდარი, ტაიმლაინი შედგენილი იმ რეგულაციებისა, რასაც უნდა ელოდოს ბიზნესი, რომ წინასწარ მოხდეს მათი წარდგენა, კომუნიკაცია, ბიზნესი მოემზადოს, თავისი უკავშირი გაგიზიაროთ. ანუ აი ამ ხრივ რამდენად გრძელვადიანად ხდება აი ამ რეგულაციების გააზრება და დანერგვაზე მუშაობა. ნუ აი მაგალითად იგივე შენობა ნაგებობების უსაფრთხოების წესები რო იყო, ის შემუშავდა და ერთი წელი რო გამოიცა, ერთი წელი მიეცა ბიზნესს საშუალება, რომ გაცნობოდა და ერთი წლის მერე შევიდა ძალაში. ახლა მომავალშიც სავარაუდოდ ახლა ეს აი ახლა პარლამენტი რომ მიიღებს ამ კოდექსს, აუშვათ ალბათ გარკვეულ დროს მისცემს ბიზნესს, რომ გაეცნოს და ადაპტირება მოახდინოს ახალი რეალობის მიმართ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონ დიმიტრის სტუმრობისთვის. ჩვენ აუცილებლად მომავალშიც გავაშუქებთ ამ თემებს და შემდეგ რუბრიკებში ასევე უფრო დეტალურად გავშლით ახალი სამშენებლო კოდექსის და სივრცითი მოწყობის, ასე ვთქვათ, კანონ პროექტის თემას და მაყურებელს შევთავაზებთ ყველაზე მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, პრობლემატურ და საინტერესო სიახლეებს უძრავი ქონების სექტორის მიმართულებით, რათა მათ გონივრული ინვესტიცია განახორციელონ ამ სექტორში. მადლობა. რომ ორი სიტყვით თქვა, ორ რიცხვში გაიმართება ზუსტად ფორუმი ჰოლიდეინში, სადაც განიხილება ამ მშენებლობის ხარისხის ესე იგი საკითხები და საერთაშორისო სტუმრებიც გვეყოლება საერთაშორისო ასოციაციის გენერალური მდივანი და ძალიან საინტერესო ღონისძიება იქნება. ძალიან კარგი. წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან. მადლობა ბატონ დიმიტრის ინფორმაციისათვის, მადლობა ლიკა ქარტაოს საინტერესო რუბრიკისათვის. ამ თემასთან დაკავშირებით აუცილებლად ვიქნებით საქმის კურსშიც ყველა იმ სიახლეზე, რომელიც საკანონმდებლო განხილვებს უკავშირდება. მოვისმენთ პოზიციებს როგორც თავად დეველოპერული კომპანიების წარმომადგენლების მხრიდან, ასევე რა თქმა უნდა შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით რჩევებს, ისე როგორც დღევანდელ ეთერში და საინტერესო ამბები გელოდებათ მოკლედ წინ, არა მხოლოდ საქმე დილა
შეგემთ ბიზნეს მედია საქართველოს დანარჩენ გადაცემებთან დაკავშირებითაც და რა თქმა უნდა BMG-ის მკითხველებისთვის მუდმივად განახლებადი ინფორმაციები. ბიზნეს მედია საქართველოს მორიგი ეთერი კი სულ რამდენიმე წუთში უკვე ქალების ნარატივით გვანცალაღიძესთან ერთად გაგრძელდება. დღეს დავით ჯალაღონია შევაყენებთ საქმის კურსში მთავარი ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების შესახებ და რა თქმა უნდა საღამოსად შევაჯამებთ დღეს მნიშვნელოვან აბებს. მხოლოდ ბიზნესზე და ეკონომიკაზე საქმიანობისათვის ხვალ ზუსტად 8-ზე კი ისევ საქმიანი დაიწყება დილა ტელევიზორზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.